Alle Pakete vor den Kapsel. So man ist Mobix nicht. Mobix, das soll sagen. Მოგესალმებით. 20 წლის სტუდენტი ირაკლი ხოფერია პოლიციას ცემასა და სასტიკ მოპყრობაში ამხელს. კვირის პალიტრასთან ინტერვიუში ისყვება, რომ ორმა მამაკაცმა დაახლოებით საღამოს 6-ის ნახევარზე უნივერსიტეტიდან სახლში მიმავალი გააჩერა. ოპერატიულ მანქანაში ჩასვა, ვაკესაბურთალოს პოლიციაში წაიყვანა, სადაც მას გამეტებით გონების დაკარგვამდე სცემდნენ და იძულებდნენ ეღიარებია დანაშაული, რომელიც მას არ ჩაუდენია. ირაკლი ხოფერია ამბობს, რომ ის უმტკიცებდა პოლიციას, რომ ბრალდება, რომლის აღიარებასაც სთხოვდნენ, თითქოს მან ვიღაცას მობილური ტელეფონი წაართვა და დაალომბარდა, ტყუილი იყო, რადგან სტუდენტი ამ დროს ლექციაზე იმყოფებოდა. ცემის შემდეგ ირაკლი ხოფერიას თქმით, მას ხელბორკილები დაადეს და სარდაფში ჩაიყვანეს, სადაც ისევ გაგრძელდა ზეწოლა, რომ დანაშაული ეღიარებინა. თქვენ უყურებთ პოლიტიკურ საზოგადოებრივ ток-შოუს რეაქცია, რომელსაც ყოველ სამშაბათს და პარასკევს წარმოგიდგენთ მე, ჟურნალისტი ინგა გრიგოლია. როგორია თქვენი აზრება, მოიმატა თუ არა ქვეყანაში კრიმინალმა? ესაა ჩვენი ინტერაქტივის შეკითხვა, რომელსაც წარმოგიდგენთ კომპანია გლობალსელი. ჩვენ გვაქვს უფლება, კონდეს ჩვენი რეაქცია. აღიარებ, მაშინ წამალს ჩაგიდებ და 6 წლამდე პატიმრობას მოგისჭითო. ვეუბნებოდი, ერთი ზარის უფლება ხომ აქვს, დამარეკინეთ მეთქი, მაგრამ ამაზეც დამცინოდნენ. დაახლოებით საათი ასე მაწამეს. ისეთ საშინელ მდგომარეობაში ჩამაგდეს ვეღარ ვუძლებდი. შემოიტანეს ვიდეო და მითხრეს ამ კამერაზე, შენ ჩანხარო, მაგრამ მე არ ვიყავი ამ კამერაზე. აშკარად ხუოდნენ. ამ ყველაფრის შემდეგ ამიყვანეს ისევ პირველ სართულზე. იქ ვიღაც პოლიციელი ქალი იყო, რომელსაც ხელში ეკავა დაზარალებულის ჩვენება, სადაც აღწერილი იყო თავდამსხმელი. მან უთხრა ამ პოლიციელებს, ამ ბიჭის მონაცემები არ ემთხვევა მის ჩვენებას. შეხედეთ, აქ წერია, რომ 160 სანტიმეტრი სიმაღლის იყო თავდამსხმელი და ეს ბიჭი 2 მეტრამდეაო. გადაამოწმეთ კარგადო. მე ერთმა თვალზე ხელი ამაფარა და ვითომ მოწმე შემოიყვანეს ამოცნობაზე. მან თქვა, არა, ეს არ არისო და ამის შემდეგ მითხრეს, თავისუფალი ხარო და მე წავედი სახლში. ესაა ისტორია, რომელიც ირაკლი ხოფერიამ გაზეთ კვირის პალიტრას მოუხვა. როგორ უნდა დაიცვან კრიმინალისგან ქვეყანა იმ პოლიციელებმა, რომელიც ამ დანაშაულს ჩადიან? ვაკესაბურთალოს პოლიციას ცემაში ადანაშაულებდა ცოტა ხნის წინ ეროვნული ფორუმის ერთ-ერთი ლიდერი სავთო დავითაძის შვილიც. დღეს სოციალურ ქსელში ირაკლი ხოფერიას ამბავს ოცნების მხარდამჭერებიც კი აპროტესტებდნენ. ამასობაში სამართალდამცველების მხრიდან ნარკოტიკების ჩადებაზე შინაგან საქმეთა სამინისტროს უკვე დაუფარავად უპირისპირდება პრეზიდენტის ოჯახი. მარგველაშვილის ქალიშვილი მღებრიშვილის უცხებასთან გამართული აქციის პირადად ხელმძღვანელი იყო ასეთი ლოზუნგით: არა ნარკოტიკების ჩადებას. რა ხდება ქვეყანაში და რატომ ეხვევა უკვე მერამდენე სკანდალში ვაკესაბურთალოს პოლიცია? ალბათ შეხსენება აღარ გჭირდებათ, როგორ გაუსწორდნენ ფიზიკურად ცოტა ხნის წინ ბორჯომში ასევე პოლიციელები ტელეწამყვან გიორგი გასვიანს. ისინი დაიჭირეს, თუმცა ფაქტი ფაქტად რჩება. დღეს ჩვენ კრიმინალზე ვსაუბრობ და ალბათ ძალიან ადეკვატურია, რომ სწორედ ირაკლი ხოფერიას ამბით გავხსენით რეაქცია, რადგან კრიმინალი ოდნავ მაინც რომ შემცირდეს, ამისთვის პირველ რიგში კრიმინალი არ უნდა ხდებოდეს იქ, სადაც მასთან ბრძოლის ვალდებულება აქვთ. ამ ფაქტის ნამდვილობას პროკურატურა და გენინსპექცია იძიებს, თუმცა იმის მიუხედავად, რომ ეს ფაქტი თებერვალში მოხდა, ამ წუთამდე არაფერია ჯერ გამოძიებული. ჩემი ერთადერთი შვილი, რომელიც სამმარც გახდებოდა 16 წლის. 21 საუკუნეში 40 დღეზე მეტი გავიდა 15 წლის დათა დარსალიას მკვლელობიდან, რომელიც ქუჩაში, ნაძალადევში, ტელეფონის და ქურთუკის გამო დანით მოკლეს. ქურთუკი გახადეს და წაიქეს. ესენი არიან დამუშავებული სამ დარტყმას ახორციელებს და სამივე სასიკვდილოს. სამივე დარტყმა არის სასიკვდილო, ესე იგი
ჩვენ ვფიქრობთ, რომ ესენი არიან საზოგადოებისთვის იმდენად საშიში, რომ ესენი არიან უკვე ცივ სისხლიანი მკვლელები. ხელი გვიყვება რომ სადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე არც თუ მცირე რიცხოვანი ჯგუფი მოძრაობს, რომელიც ადამიანებს ზარცვავს და ამის შესახებ ინფორმაციას შინაგან საქმეთა სამინისტროს ფლობს. თქვენ პირადად გაქვთ დარეკილი ამ ამბის მერე, რაც დათა მოკლეს თუ მან? გაიზარდა თუ არა ქვეყანაში კრიმინალი, თავს დაესხნეს, შეკოჭეს, ცემეს სასწაულად. მარტვილში ყაჩაღება მოხუცინები აწამეს და ერთი მოკლეს, ორ მარტს წარმოშობით ებრაელი ბიზნესმენი ჩაქუჩით მოკლეს, ავლაბარში ხელგამოჭრილი ცხედარი იპოვეს, მეტრო სამასი არაგველის მიმდებარე ტერიტორიაზე პოლიციელი დაჭრეს. ეს ბოლო თვე ნახევარში მომხდარი დანაშაულების მხოლოდ ნაწილია. ერთი გარდაცვლილი და ერთი დაჭრილი ყალობა მოხდა თბილისში ნოცუბიძის ქუჩაში. ყალობა თუ თვითმკვლელობა? იარაღის მუქარით მამაკაც ავტომობილი წაართვეს და გაიტაცეს. ბოლო პერიოდის კრიმინალური შემთხვევებიდან ერთ-ერთი ყველაზე მოულოდნელი და ყველაზე დასამახსოვრებელი აღმოჩნდა შემთხვევა, რომელიც შუა თბილისში და ახლობით ახალ ტერიტორიაზე მოხდა. როგორ მიადეს ადამიანს იარაღი თავზე და როგორ დაემუქნეს სიკვდილი თუ ის საკუთარ ავტომანქანას და ძვირფას მივთებს არ მისცემ და გამტაცებლებს. ამ ამბავმა ბევრს არც თუ სასიამოვნო ძველი მოგონებები აღუძრა. ყოველდღურად გვესმის ასეთი ამბები, რაც მე დიდი იმედი მქონდა რომ ჩაბარებული იყო და ასეც იყო ნამდვილად 90-იანი წლების წარსულს, ის რომ თითოეული ინდივიდუალური აქტი, გარკვეული კრიმინალური აქტი საზოგადოებას მიეწოდებოდეს დრამატიზირებული ფორმით, ეს მგონია რომ არ არის სწორი ქცევა. მკვლელობა, წარცვა, ყაჩაღობა, ბინის გადახვა გახდა აი ყოველდღიური რუტინა. და ვიღაცა თუ ქმნის იმ ილუზიას, ხელისუფლება არის უსუსური და პოლიცია არის სუსტი, ეს რა თქმა უნდა არის აბსურდი. რატომ შეცვალა შინაგან საქმეთა მინისტრმა დანაშაულის სტატისტიკის გამოქვეყნების პერიოდულობა? იმალება თუ არა ოფიციალური მაჩვენებლები დანაშაულის სადაო სტატისტიკა ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის? შეგვიძლია ახლავე გავხსნათ და არ დევს შინაგან საქმეთა სამინისტროს სტატისტიკა საქსარი ძებნას? დევს პროკურატურის კვარტალში ერთხელ მიეწოდება ჩვენგან სტატისტიკა, კიდევ ერთხელ გეუბნება. რა კიდე დავიფიცო თუ დავიგინო, ვერ გავიგე არ მესმის. თემა რომელზეც აუცილებლად უნდა ვისაუბროთ, თემა რომელზეც აუცილებლად უნდა ვიკამათოთ, თემა რომელზეც აუცილებლად უნდა ვიმსჯელოთ. ჩემი თაობისთვის ეს ძალიან საშიშია. მე მაგალითად პირადად 7 საათის მერე უკვე გარეთ ვეღარ გავდივარ. ყოველ ფაქტს უნდა ძალიან დიდი ემოციის ხარჯვა თვითონ საზოგადოების მხრიდან, არ უნდა ვიყოთ ინდეპენდენტულები. მარტო ქუჩაში გასვლა 6 საათის მერეც მე პირადად ძალიან მიჭირს და დაძაბული ვარ ყოველთვის, როცა გვიან გარეთ ვარ. თუ არის ქვეყანაში კრიმინალი, მე ჩემი აზრით ეს ეხა პირადად მე ვერ ვურძნობ ამას, იმიტომ რომ ჩემ გარშემო ეს რაღაცა არ ხდება. დღეს რეაქციაში საღამოს 8-ზე თემა რომელიც ყველას გვეხება, ეს უნდა იყოს ყველასთვის გაკვეთილი, თუნდაც იმ სამართალ დამცავებისთვისაც, რომ დასაჯონ ისე, რომ ელემენტარულად ყველას შვილებმა, თქვენმა შვილებმა, თელმა საზოგადოება, აი ამ ჩემი ბავშვი თანატოლება, რომლებსაც უკვე სკოლაში მისვლაც აღარ უნდათ, მაინც უსაფრთხოთია რომ შევთავაზეთ დღევანდელ გადაცემაში მონაწილეობა ქვეყნის შინაგან საქმეთა სამინისტროს, თუმცა როგორც გვითხრეს შინაგან საქმეთა მინისტრი უცხოეთშია ვიზიტით, შესაბამისად მასთან ახლავს დელეგაცია და ისინი შეეცდებოდნენ რომ მოეძებნათ ვინმე ვინც მიიღებდა გადაცემაში მათი სახელით მონაწილეობას. დღეს მოკლედ შინაგან საქმეთა სამინისტრო არ მონაწილეობს ამ დასახელებული მიზეზით, როგორც განგვიმარტეს გადაცემაში, თუმცა ჩვენ დღეს ძალიან საინტერესო დისკუსიას გავხსნით ამ სტუდიაში. როგორია თქვენი მოსაზრება? ება მოიმატა თუ არა ქვეყანაში კრიმინალმა? ესაა როგორც უკვე გითხარით ჩვენი ინტერაქტივის შეკითხვა, გძნობთ თუ არა პირადად თქვენ კრიმინალის მატებას? მანქანის დაყაჩაღებამ შუა თბილისში ბევრს მართლა ძველი დროის დანაშაულები მოაგონა. არის თუ არა საგანგაშო სიტუაცია ქვეყანაში? რა ხდება დღეს? კრიმინალმა იმატა თუ კრიმინალის გაშუქებამ იმატა, როგორც ხელისუფლება გვეუბნება? მართლა მალავს თუ არ მალავს ძალოვანი უწყება რეალურ მონაცემებს და გაიზარდა თუ არ გაიზარდა ქვეყანაში დანაშაულის მაჩვენებელი?
კრიმინალური გარჩევები, დაკაჩაგებული ბანკები, სასტიკი მკვლელობები, რამდენად დაცულია ჩვენი და თქვენი უსაფრთხოება. შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალური მონაცემებითაც კი კრიმინალის დონე გაზრდილია. ღებრიშვილის უწყება ამტკიცებს, რომ დანაშაული 2016 წელს სულ რაღაც 4%-ით გაიზარდა, თუმცა საზოგადოების ნაწილი გაცილებით საგანგაშო მდგომარეობაზე საუბრობს. რამდენად პროპორციული და ადეკვატურია სასჯელი ზომა სხვადასხვა დანაშაულში ხილებული პირების მიმართ. კლუბური ნარკოტიკის ფლობის გამო ლევა როსტოშვის ტელეწამყვანს 8 წელი, მსახიობ ლაშა კურტაინძეს კი 5 წელი მიუსაჯეს. არის თუ არა ქართული მართლმსაჯულება ასეთივე მკაცრი სიცოცხლის წინააღმდეგ მიმართული დანაშაულების მიმართ? ორი დღეა სოციალურ ქსელში ცხარე განხილვის თემაა კლუბური ნარკოტიკისთვის ტელეწამყვან როსტოშვილისთვის მისჯილი 8 წელი და მასთან ერთად, როგორც გითხარით, მსახიობ ლაშა კურტაინძისთვის მისჯილი 5 წელი. გაუპატიურება 4-დან 7 წლამდე, ყაჩაღობა 5-დან 7 წლამდე, განზრახმკვლელობა 7-დან 15 წლამდე, კლუბური ნარკოტიკის MDMA-ის შენახვა 8 წელი. ასეთი იყო ის პროტესტი, რომელმაც მოიცვა გუშინ სოციალური ქსელი. მოდი დღეს ერთად მოვისმინოთ საზოგადოების რეაქცია. გაიზარდა თუ არა ჩვენს ქვეყანაში კრიმინალის დონე და დაცულია თუ არა ჩვენი უსაფრთხოება? რამდენიმე წუთში აქ მაგიდასთან დებატებში მოვიწევ ჯაბა ჯიშკარიანს, ქართული ოცნებიდან გიორგი მუსხელიშვილის, თბილისის საკრებულოს ფრაქცია თბილისელების თავმჯდომარეს, ასევე სოფო ხორგუანს, ნაციონალური მოძრაობიდან გიორგი ბოტკოველს, ბესო წერედიანს, გირჩი და ნიკა ქავთარაძეს. დარბაზში მე უკვე მივესალმები ადვოკატ ლალია ფციაურ, სამართალდამცველთა რეფორმების ცენტრის ხელმძღვანელ ზვიად კუპრავას და ასევე ჩვენთან ერთად არის საზონაში მოკლული მამაკაცის შვილი ელვარ გარაბაღლი, რომელმაც მთხოვა ამ გადაცემაში მონაწილეობის მიღება. გადაცემას კი ვიდრე დებატების მაგიდასთან შემოვიყვან ჩვენს დაანონსებულ სტუმრებს და ვიდრე მე გადავალ ჩემი შეკითხვებით აუდიტორიასთან, გახსნის ჟურნალისტი ნანუკა ჟორჟოლიანი, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება, რომელიც გუშინ სწორედ კლუბური ნარკოტიკისთვის მისჯილ ამ ხელას ასჯელს აპროტესტებდა. მე მას მივესალმები, მადლობა ნანუკა, რომ ხარ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით. პირიქით, თქვენ ძალიან დიდი მადლობა, რომ ამ თემას დაუთმეთ დღევანდელი ეთერი. დიდი მადლობა. მე მინდა განუმარტო დღეს ჩვენს მაყურებელს, რა საპროტესტებდი შენ გუშინ? სასჯელის ზომას. აქ არავის არ გაუჩნდეს იმის ილუზია, თუ არ ვიცი როგორ თქვა, შთაბეჭდილება, რომ ჩვენ სასჯელს არ ველოდით, რა თქმა უნდა. მეც როგორც როსტოს მეგობარი, როგორც ოჯახის წევრები, ასევე მისი არ ვიცი ყველა გარემოცვა ველოდებოდნენ, რომ მით უფრო როდესაც როსტომ დანაშაული აღიარა, რომ რა თქმა უნდა კანონიდან გამომდინარე ამაზე სასჯელი იქნებოდა, თავისუფლების აღკვეთა, მაგრამ გვეგონა, რომ იქნებოდა 1 წლის თავისუფლების აღკვეთა, 2 წლის თავისუფლების აღკვეთა, იმიტომ რომ პრეცედენტები არსებობს 99%-ის შემთხვევაში და მე კონკრეტულ სტატისტიკურ მონაცემებს ვეყნები. პროკურატურა აფორმებს საპროცესოს ადამიანებთან, რომლებსაც იცით რა, კანონი კი არ ცნობს კლუბურ ნარკოტიკს. კანონის მიხედვით ნარკოტიკი ნარკოტიკია. კანონის მიხედვით არსებობს მძიმე და არასებობს მსუბუქი, მაგრამ ადამიანებმა ხომ იციან, რომ გეროინი, მეტადონი, ეგრეთ წოდებული თუ ჰეროინი, როგორც არის სუბოტექსი, არის აბსოლუტურად სხვა ჯგუფი და სხვა ტიპი, მარიხუანა და ეგრეთ წოდებულს, ამიტომაც ვახსენებთ ადამიანებს, ჟურნალისტები, ტიპის ნარკოტიკები არის აბსოლუტურად სხვა ტიპის ნარკოტიკები, რომლებიც არ შეუქმნას არავის იმის სულზე, რომ ჩვენ მოწოდებას ვაკეთებთ, რომ კარგია, მაგრამ არ გაცილებით უფრო ნაკლები უნდა იყოს სასჯელი ამ ნარკოტიკების მიმართ. მოკლედ ამაზე რომ არ ვისაუბროთ, ახლა კანონზე მან ისაუბრობენ. როგორც წესი არსებობს პრეცედენტები იმისა, რომ ადამიანებს უსუბუქებენ სასჯელს, მით უფრო როდესაც წარმოიდგინეთ ორივე შემთხვევაში, ლაშა კურტანიძის შემთხვევაში და ლევან როსტოშვილის შემთხვევაში პირველი იყო, არასოდეს ნასამართლები არ ყოფილან, აღიარეს. რეალიზება არ ფიგურირებს საერთოდ საქმეში, ანუ არის შენახვა მოხმარება და თავის ფეხით მივიდნენ სასამართლოში. და მანამდე გირაოთი მას რითი ხსენ ნანუკა, ეს არის ნარკოპოლიტიკიდან გამომდინარე თუ ფიქრობთ რომ რაღაც განსაკუთრებულია? ნარკოპოლიტიკიდან გამომდინარე ინგა არ არის, იმიტომ რომ უახლოეს წარსულში გაცილებით უფრო მძიმე ფაქტებზე გაფორმებულა საპროცესო გაფორმება. ეს არის შესჩევითი სამართალი და თუ მე ახლა ეკრანთან მსხვდომი ადამიანი, მსხვდომი ადამიანი მეტყვის რომ შენ უგიკურ შესჩევითი სამართალი, იმიტომ რომ ხო აუცილებლად ვიღაც გეტყოდა ამას, კი აუცილებლად იტყვის, ეს იყო ცუდი.
Amis tu s-a ceit sau naționaluri mădrauba. Roman Bobnerom, narcopolitica, iho, umedzime si da inga mevari, madamianis, zma, dint, naționaluri mădraub, da, uprostorat. Ce mi zma da, ca ves, marihuanis gamo, naționaluri mădraubis, euroba. Amit om, es problema, ce mi tu s-a rogor, certis, primadza heben, erec le codua, sau oba, sau de sa ce ne ha, cum zgelopt, Facebook, sa da, conici, tromis, ganz, hobeb, scargat gamo, ha, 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 ha. Anu, nu viknebit, nu viknebian, e sada mian, e bit subiecturebi. Ovo ti s-a protestat, de ucat s-a mașin Facebook, iar s-a văzut, nu dar mi-l-a zis, gadet se marsevo, telecompania, imediat arhiv și, s-a dat suge, ki da vam obdirom, armă udgân la dar s-a rigo, isnarcopolitica, da, s-a văzut. Iba, tono, nanu, ca i roca se nambo prom șercevitia sa martali, a im ruacel tanda ca și rebit rat rostos da, curtana, srogoț mate zahian, s-o dacă nino biti pormit gamom, dismagram, rogoț mate zahian, miusa ges, ra e cui gax, ra to unda mie să da gebinat matmatuis șercheviti samartlis mihedvit sasche Me mgonia rom tavis droze isini daakaves es aris chemi mosazreba amas unda khazi gausva es aris chemi ne anukas mosazreba jorjolianis da ara araghikuan ro amas vinme itakhmeba an aretakhmeba kidev kheli ar minda vinme sheushalo chemi ganzkhadavit tuns raghe kheli unda sheushalo erti detali minda aghnishno am shemtkhovashi mi ar vambop rom sasamartlo moiktsa ყველაზე ლოიალურად, იმიტომ რომ არსებული კანონის მიხედვით ამაზე დაბალს ვერ მიუჭიდნენ. Ეს არის 8 წლიდან და ზემოთ. Ის მუხლი, რომელიც მათ ჰქონდათ მიყენებული. Ამიტომ სასამართლო არავის არ ეგონოს, რომ რაბარა უნდა მოხდეს კანონია. Კი, კანონია ასეთი, მაგრამ აქ არის საუბარი იმაზე, რატომ არ გააფორმა პროკურატურამ საპროცესო გარიგება, სადაც პირადად ჩოთაძე წყვეტს ყველა საპროცესო გარიგებას, სადაც ჰქონდა მოლაპარაკება არაერთ ადამიანთან და ბუნებრივად თავში აზრათაც არ მომივარო, მათ სახელი და გვარი დავასახელე დამიჯერეთ, რომ ლევან როსტოშვილის და ლაშა კურტანიძის სანაცნობოდან გამომდინარე და მათი უმრავლესობა მეგობრების სხვათა შორის ქართულ ოცნებას წარმოადგენენ დღეს, რომ იცოდეთ. Არა, მე ვეცნობოდი გუშინ ქართული ოცნების ძალიან აქტიური მხარდამჭერებიც არ ჩამოვთვლი არც მე ხა სახელებს და გვარებს, ღია დაფიქსირებდნენ საკუთარ პროტესტს ამ მისჯილი 8 წლის გამო, გეთანხმები. იმიტომ რომ პროტესტი გამოიწვია 8 წელმა. Ak ar ikneboda saubari 2 წელს რომ მიუჭდნენ და 1 წელს ხმას, აქ არ ikneboda საერთოდ არანაირი პროტესტი და საუბარი უბრალოდ როდესაც ამ ხელისუფლებამ შეიწყალა ძალიან ძიმე დანაშაულში ბრალდებული ადამიანები და გამოუშვა ციხიდან მათი ესეთი სუბიექტური დამოკიდებულება ადამიანების მიმართ, ვინც ჩვენიანი არ არის, თუმცა რის მიხედვით საზღვრავენ ეს ადამიანები მათიანი არის თუ არა, არ ვიცი, იმიტომ რომ ლევან როსტოშვილმა ყველაფერი გააკეთა, ერთ-ერთ კანდიდატს არჩევნები რომ მოეგო, კახეთში გადავიდა საცხოვრებლად ქართული ოცნების გამო. ვის უჭერდა მხარ? Leva Rostoshvili, misi megobari iqo, ert-erti romelis gavida parlamentshi. Gadavida kakhetshi sats. Ar mida gvari shestomi tko, magram qvela mitsis da misi megobaria kakhetidan iqrida kents. Gadavida Leva Rostoshvili kakhetshi, imitom rom qvelaperi gaeketebina da is mokhta parlamentshi. Da შესაბამისად, anu ris mikhedit gansazgvos da es aris erti martivi, mat tavis droze daakaves es adamianebi, imitom rom gachndeboda molodini rom Rustavi Oris tanamshomlebi daakaves da kidev sva elferi mietsamoda, aghmosta rom arseti madgani Rustavi Oris tanamshomeli araris da shemdeg vegaravin vegar gabeda. Matvis a procesul. Matloba, nanu, kada erti kitva, kidev da dagemshidobebi. Shen rogorts mis megobars, gaqs aseti informatsia, rom shesadzlebelia sheiqalos isini kveqnis prezidentma, mit upro rom gamovida am dghebshi zalyan ghia ganzkhadebebit misi khalishvili ukve satelevizio eteritats narkotikebis chadebis. Me arviknebi momkhre. Me ar viknebi momkhre rom sheiqalon kholod Leva Lasha Kurtanidze da Levan Rostoshvili, magram me viknebi momkhre rom zogadat aministia mokhtes am tipis narkotikit daqavebuli adamianebis tsinashe. Es madloba qvelaze. Didi madloba ro ikhar chventan ertat zarmatebebi shen es iko nanuka. Jorjoliani akhvati studiashi vtkhov. Tbilisis sakrebulos fraktsia tbiliselebis tamzhdomare Georgi Muskhelishvili, Tbilisis sakrebulos deputati kartuli otsnebidan mati ert-ert ლიდერი და მე განსაკუთრებით მისი აზრი მაინტერესებს დღეს რას იტყვის ჯაბა ჯიშკარიანი. Მადლობა ჯაბა რომ ხარ ჩვენთან ერთად. იურისტი სოფო ხორგუანი, სოფო გთხოვთ გადაცემაში საინტერესო სტუმრები შევარჩიე დღეს ჩვენ ნაციონალური მოძრაობიდან წარმოგიდგენ გიორგი ბოტკოველი. მადლობას გიხდით რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას, ბატონო გიორგი. ბესო წერედიანი,
მივესალმები მას და პოლიტიკური მოძრაობა გირჩი ნიკა ქავთარაძე, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმრები. Ძალიან სერიოზულ თემაზე უნდა ვისაუბროთ და რასაკვირველია, პირველ რიგში მე უნდა დაგისვათ კითხვა სწორედ იმ თემაზე, რითიც გავხსენი დღევანდელი გადაცემა. ეს არის ირაკლი ხოფერიას 20 წლის სტუდენტის მიერ კვირისპარიტრისთვის მიცემული ინტერვიუ. Მაგრამ თქვენი ნებართვით მე პირველ რიგში აუდიტორიასთან გადავალ შეკითხვებს და შემდეგ უკვე რეკლამის შემდეგ აქ გავხსნი დისკუსიას. Მადლობა თქვენ რომ ხართ ჩვენთან ერთად. ლალი აფციაური, ადვოკატი, მე მას მინდა დაუსვა ჩვენივე ინტერაქტივის შეკითხვა. Როგორ ფიქრობთ, მოიმატა თუ არა ქვეყანაში კრიმინალმა? Მოგესალმებით, ინგა. მოგესალმებით. კი ბატონო, ახლოს პირველ რიგში მოიმატა, რასთან შედარება უნდა გავაკეთოთ, მე ამას ვერ ხვდები, რას ვადარებ. ბოლო წლებში გაიზარდა თუ არა კრიმინალური დანაშაულის შემთხვევები? ბოლო წლების სტატისტიკას, რასაც მე ოფიციალურად ვეცნობი, ანუ 10000-მდე ყავს ჩვენ ბრალდებული. ის რომ დანაშაულებები ხდება, ფაქტია, ნუ ხედავთ ამას ჩვენ, შუ ხდება, ეს ოფიციალურად არ იმალება, ჩანს რეალობა, მაგრამ ანახეთ ქვეყანა, სადაც არ ხდება დანაშაული. ხდება უმძიმესიც, რა თქმა უნდა, ამის ფაქტის წინაშე ვდგევართ. Sul ramodeli metotis cingavetsani, magram vici zustad is rom gaxnis machveneblebit sakmaot seriozulia. Danashaulis gaxnis machveneblebit aris seriozuli. Anu sa gangasho tkveni azrit ar xteba araperi artserti iseti gangashi signalit kventan sa gangashua qvela danashauli inga akhla ro gamovqot konkretulad ragats sa gangashua ratkma unda qvela danashauli veri tqvi ro es danashauli moxte da uiar sa gangashua magram momatebasan dakavshirebit სტატისტიკურ მონაცემებს თუ დავეყნობით, ეხლა როგორია, იცით, აი მაჩვენ ბოლოს რასაც გადავხედე. ვარდების რევოლუციამდე 5000 პატიმარი ყავდა შუალედში, ანუ 2012 წლამდე 25000 პატიმარი ყავდა და 300000 პრობაციონერი. ახლა დღელი მონაცემებით არის 10000 პატიმარი. ხა არ ვიცი მე შე როგორ შევადარო ეს ყველაფერი, ანუ რა შევადარო, მოიმატა თუ არ მოიმატა. ფაქტი ერთია, რომ რა თქმა უნდა ხდება დანაშაული. ვხედავთ ფაქტის წინაშე დგომას. ხელისუფლება სულ ამბობს, რომ დანაშაული ადრეც ხდებოდა, ეხლა უბრალოდ მოიმატა გაშუქებამ. თქვენ გაიზიარებდით ამ იცით რა არგუმენტს ხელისუფლებისას, როცა მათ კითხვას უსვამთ კრიმინალის მატება არ მატებასთან დაკავშირებით? იცით, გაშუქების კუთხითაც რა თქმა უნდა შუქდება. ხა როგორ უნდა დავხუჭო თვალები და ვთქვა რომ არა, არაფერი არ ხდება. ხდება, რა თქმა უნდა, დანაშაული ხდება. მაგრამ საგანგაშოა. საგანგაშოს ყოველ შემთხვევაში, საგანგაშოა, თქო კიდე ერთხელ მეორე ხა უსმინე კადრებს 15 წლის ბავშვი დედას რო შვილი ერთადერთი შვილი. არა, მე გეტყვით და ზვიათთან გადავალ შემდეგი შეკითხვით. ანუ აი მაგალითად ჩვენს ანონში იყო ერთ-ერთი ასეთი ფაქტი დასახელებული, როდესაც ვაჟა-ფშაველაზე დაახლოებით იბისი ბანკთან მიმდებარე ტერიტორიაზე დააყაჩაღეს ადამიანი, მანქანა წაართვეს, ძვირფასეულობა იარაღი მიადეს შუბზე და მე ამ ანონში მქონდა ნათქვამი რომ ბევრს თქვა ამან ძველი არც თუ სასიამოვნო მოგონებები აღუძრა და თინა ბოკუჩავა მერე საუბრობდა ნაციონალური მოძრაობის ერთ ერთი ლიდერი, რომ მე მეგონა რომ 90-იან წლებში იყო დარჩენილი იარაღით მანქანის მოტაცება და ასე შემდეგო. ანუ თქვენ რაიმე ამ ტიპის პარალელს გავლებდით, ან რაიმე ამ ტიპის ასოციაცია აგეძრათ ეხლა? ნამდვილად არა, გამომდინარე იქიდან, რომ კიდე ერთხელ მე ეხლა იურისტი ვარ, ყოველდღიურად მიწევს ასე ვთქვათ, დამნაშავეების დაცვა, მაგრამ ის რო ასეთი მასიური სახე კონდეს მიღებული იარაღით ქუჩაში სირბილს, ასევე მკვლელობებს, მადლობა უფალს რო არ გვაქვს, ასევე მანქანების გატაცებას, ესეთი კონკრეტული მასიური სახით მე ვერ ხედავ. უფრო დიდი ნაწილი არის ნარკოტიკული დანაშაული, რაც უფრო ხშირა და ეხლა უფრო მეტად არის გავრცელებული, ეს არის ნარკოტიკული დანაშაული. თუმცა არის კიდევ მეორე სხვა დანაშაულებებიც, მაგრამ ისეთი კატასტროფული შედეგი რომ საგანგაშოთ რომ გამოცხადე სიტუაცია, კიდე ერთხელ ამბობ, განგაში ყვი თითოეულ პატარა რაღაცაზეც კი, ელემენტარულზეც კი განგაში საგანგაშოა. დიდი მადლობა, მე მინდა გთხოვოთ სულიყოთ მთელი გადაცემის განმავლობაში, იმიტომ რომ მე რამდენიმე კითხვა მაქვს თქვენთვის დასასმელი. მანამდე გადავალ სამართალდამცავთა რეფორმების ცენტრის ხელმძღვანელთან, ბატონო ზვია, თქვენ რას იტყვით, იმატა თუ არა ქვეყანაში კრიმინალმა? გამარჯობათ, მოგესალმებით. ქალბატონო ინგა, ცხადია, რა თქმა უნდა, კრიმინალმა იმატა და ამასთან დაკავშირებით თქვენი ტელევიზია, ზოგადად ტელევიზიები და თქვენი გადაცემას ხატყობს, უმძიმესე იყო ის სიუჟეტი, რომელიც თქვენ გაუშვით გადაცემის დაწყებამდე და რომელიც რეკლამად გადიოდა ბოლო რამოდენიმე დღის განმავლობაში.
ცხადია კრიმინალმა იმატა და ამას აქვს თავისი მიზეზები და თავისი ფესვები. Თუ ჩვენ ვისაუბრებთ თუ რატომ იმატა აქ ამავდროულად დაისვა კითხვა არ არის თუ რასთან შედარებით იმატა და ასე შემდეგ. ხო, ქავატონმა ვარ. დიახ, დიახ. გულისხმობდით გასული ხელისუფლების პერიოდს, ხო, აბა და მიკროფონი. ამავდროულად აქ საუბარი იყო, რომ აი სხვა ქვეყნებში ხდება. ბუნებრივია, ყველა ქვეყანაში ხდება კრიმინალური შემთხვევები, მაგრამ შემთხვევა, როდესაც 50 მილიონიან ქვეყანაში ხდება წელიწადში პირობითად 1000 დანაშაული და იგივე 5 მილიონიან ქვეყანაშიც 1000 დანაშაული. ეს არის სწორედ კრიმინალის მატება და არსებითი სხვაობა ევროპულ ქვეყანასა და ჩვენს ქვეყანას შორის. შეიძლება 50 მილიონიან ქვეყანაში 1000 წელიწადში 1000 ნიშნული კრიმინალის არ იყოს დიდი, მაგრამ საქართველოსნაირი ქვეყნისთვის, სადაც 5 მილიონი არც კი მოსახლე ცხოვრობს, 1000 შემთხვევა კრიმინალის არის უმძიმესი. მინდა პირომ მიპასუხოთ ინტერაქტივის შეკითხვაზე. მოიმატა გეკითხები. დიახ, რა თქმა უნდა. ეგებ მედია, ეგებ მედია დღეს უფრო აქტიურად აშუქებს, ეგებ მედია რაღაცას აჭარბებს. ქალბატონო ინგა, მედია არ ქონდა რამოდენიმე წლის წინ, ბუნებრივია ქონდა. მე ვთქვი, რომ კრიმინალის მატებას აქვს თავის საფუძვლები და თუ მექნება შესაძლებლობა ვიტყვი ამის შესახებაც, რატომ მოიმატა კრიმინალი. რატომ? პირველ რიგში კრიმინალის მატება დაემთხვა, აი ეს თუში დავარქვებთ ამას დამთხვე, მე არ ვფიქრობ, რომ ეს დამთხევა არის, მე ვფიქრობ, ეს პირდაპირ კავშირშია მატებასთან. ეს არის ის უკიდეგანო ამინისტია, რომელიც განხორციელდა 2012 წელს, არის ერთ-ერთი საფუძველი. ერთ-ერთი საფუძველი კრიმინალის მატების. მეორე, რა დავახვედრეთ ჩვენ გარეთ, ამ კარგი სახელმწიფო მიიღო გადაწყვეტილება და გამოუშვა ესენი, მაგრამ რა დავახვედრეთ გარეთ, თავის მხრივ სოციალური ფონი ვერ დავახვედრეთ, ეს ერთი, მათ რა შევთავაზეთ, არც არაფერი, ვერც სამუშაო ადგილები, ვერც ვერაფერი, მაგრამ დავახვედრეთ ჭიკაიც, რომელიც თავის პიროვნებით და თავისი მონაცემებით, როგორც შინაგან საქმეთა მინისტრი იყო უარგისი, არაფრის მაქმედი ვერ გაუწია კონტროლს. ჭიკაიც აღარ არის დღეს და ამიტომ ძალიან შორს ნუღაწავალთ, მოდი დღევანდელ რეალობაზე. რამოდენიმე წელი იყო ჭიკაიძე და ყოველ შემთხვევაში უკეთესი მმართველობა არც დღეს არ აღმოჩნდა შინაგან საქმეთა სამინისტროში და მესამე. როდესაც საუბარია კრიმინალზე და კრიმინალის მატებაზე და მიზეზებზე, ბუნებრივია და დაბალ და მაღალ ნიშნულზე კრიმინალის. როდესაც ქვეყანაში არის 12%-იანი ეკონომიკური ზრდა, ცხადია, ყოველთვის კრიმინალი იქნება უფრო ნაკლები იმასთან შედარებით, როდესაც ქვეყანაში დღეს არსებული მდგომარეობით არის 2%-იანი ეკონომიკური ზრდა. დღეს გაცილებით გაუდა. დღეს მე როგორც ვიხდი სტატისტიკასთან დაკავშირებით უნდა. რა თქმა უნდა, და ეს კასტილიანი კიდევ აი ეს დახუდროდა, გაიქცა მაშინ უკეთესი ვითარება იქნებოდა. ქავატო, აბა რა რა ჭიკაიზე რა თქვენი გვარი უკეთესია ჭიკაიზის გვარზე. ქავატო, ეს გვარზე აპელირება რა არის? მე თქვენი სურვილი დაიცვა ხელისუფლება, მაგრამ ვინც არ ფიქრობ თქვენსავით ვადროვეთ საუბარი. სურვილი რა არის? აყენებ ადამიანს შეურაცხყოფა. ვის ვაყენებში? მე როგორც მინისტრზე ვსაუბრობ და არა როგორც პიროვნებაზე, რაზე ალბათ. ხო, მაშინ რა თქმა უნდა. კარგი, ჩავთავებით ჩვენ დისკუსიას გავხსით მაგიდანთან უბრალოდ სოფო მომეს არა რაღაცას ამბობდა და ამბობდა თან ამისი თან მე რო ამისია გინდათ. კარგი, კვიცია და მე ვალის ეს მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელზედაც ვსაუბრობდი, ეს არის ეკონომიკური ფაქტორი, რომელიც ასევე განსაზღვრავს ცხადია. ანუ არ აღმოჩნდა მზად ქვეყანა არც ამნისტიისთვის, თქვენ ამბობთ, გარეთ არ დახვდათ. მე არ მინდა საზოგადოებამ გაიგოს, რომ მე წინააღმდეგი ვარ ამნისტიის, რა თქმა უნდა არა, მაგრამ ამნისტიას აქვს თავის ფორმები. არ შეიძლება ყაჩაღობაში მსჯავრდებული ადამიანი გამოუშვა ამნისტიით ერთ წელიწადში. შეიძლება გარკვეულ სახლში 70%-ი ისახლა, ასევე ძანშოა სტატისტიკაზე ჩვენ უნდა ვისაუბროთ, ლალი, დაეთანხმებოდით, რომ განხორციელებულმა ამნისტიამ გარკვეულწილად გაამწვავა კრიმინოგენული სიტუაცია, მას მერე რაც მოხდა ეს ფართომასშტაბიანი ამნისტია. ინგა, დავეთანხმებოდი იმ შემთხვევაში, თუ კი იქნებოდა კონკრეტული მონაცემები წარმოდგენილი, რომ ამნისტირებულმა პირებმა ჩაიდინეს ამდენი დანაშაული. ეხლა ასე ზეპირ განცხადებას, რომ ამნისტია საფუძველი იმისა, რომ დანაშაულმა იმატა, ნამდვილად ზეპირად ვერ დავეთანხმები. თუ კი იქნება რამე წარმოდგენილი კონკრეტული მტკიცებულებები, რომ ამა და ამ პირმა, რომელიც ამნისტირებული იქნა 2012 წელს, ჩაიდინეს ამდენი დანაშაული, ვიქნებოდი ფაქტის წინაშე და დავეთანხმებოდი.
დავეთანხმებოდი, მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ასეთ ზეპირ განცხადებას ვერ დავეთანხმები, იმიტომ რომ მე ძალიან ბევრი ადამიანი ვიცი, რომელიც ამნისტირებულია და ნამდვილად აღარ დაუბრუნდა იმ მადლობას. შეიძლება რა თქმა უნდა ეგეთი ფაქტებიც იყოს, მაგრამ მოცემულობა არის, დღეს ჩვენ გვაქვს მოცემულობა დანაშაულთა უმრავლესობა, რომელიც ხდება ქვეყანაში, ხდება ამინისტრებულთა მიერ და ადრენასამართლო უპირატესობა მიერ. რომ ცირე არის შემთხვევები, როდესაც ადამიანი ნასამართლებია ადამიანის მიერ ჩადენილი დანაშაულის რისკი გაცილებით უფრო მაღალია ვიდრე ნასამართლებია საქართველოს მოსახლეობის 90% არა უკაცრავად დავასრულე 90% ვაში თელი ქვეყანა ნასამართლეობის სტატუსი მინიმუმ ამ სტუდიაში 6-7 რამდენი უნდა ვიყოს ნასამართლებში იმ პერიოდში 2012 წლამდე ძალიან იურისტები ერთმანეთი მე დღეს არ მინდა რომ ვიჭყუბოთ უბრალოდ განსხვავებული მოსაზრებები მშვიდა დავიტანოთ ერთმანეთის გისმენთ საქართველოს მოსახლეობის თითქმის 90% 2012 წლამდე ნასამართლობის მქონე პირები ვართ. ერთეულები ოჯახიდან არ არსებობს ადამიანი, ოჯახი სადაც 2-3 მინიმუმ ერთი ადამიანი არ მოექცა. აქვე დაგიმსხვრევ თქვენ ლოგიკას, დარბაზში ხო აწიოს ნასამართლებო ადამიანებმა ხელი ახალ, შეიძლება 2-3 აწიოს. დარბაზში სტუდენტები არიან, აქ ბატონებია. თქვენი მოსახლეობის 90% რისი შემადგენელიც არის სტუდენტები ასე. გეტყვით ერთი დავასრულე. აი თუნდაც თქვენ მაგალითზე 90% კი არ არის დასამართლებული. პირიქით აღმოჩნდა რომ რაღაც 10% ოჯახის წევ კიდე იცით რა, როდესაც ქვეყანას ყავს 300,000 პრობაციონერი, ყავდა 300,000 პრობაციონერი, აქ არ შეიძლება მარტივად ვისაუბროთ, იმიტომ რომ თუ კი ბატონო, და როგორ ხდებოდა, რა ხდებოდა, ეს კიდე მე არ ვიცი. დასამართლებო ადამიანებს თუ კითხულობ ციხეში, მე გუნებრივია 100% დასამართლები იქნება. საზოგადოებაში ბატონო, დასამართლები ადამიანებს. მე დაგიბრუნდებით ისევ, როგორც უკვე გითხარი, დღევანდელ გადაცემაში მონაწილეობის მიღება მთხოვა ელვარ გარაბაგლიმ, ის დამიკავშირდა მე SMS-ი მომწერა და მე მას რა თქმა უნდა დაუთმე პირდაპირი ეთერი. რეკლამის მერე უკვე უნდა გავხსნა დისკუსია მაგიდასთან. მანამდე მინდა ჩვენს კიდევ ერთ სტუმარს მოუსვინოთ. ბატონო ელვარ, რისი თქმა გსურდა თქვენ მე მითხარით რომ კრიმინალზე რადგან ვაკეთებდი დღეს გადაცემას დამეთმო თქვენთვის პირდაპირი ეთერი. შეგიძლიათ მოკლედ გვითხრათ რა გინდოდათ, რატომ მოგესალმებით, შევეცდები მოკლედ. 2015 წელს 21 აგვისტოს ნაგომრის ქუჩა 48-ში ეთნიკურ ნიანდალზე ქცემეს ზა ერთ 30 ადამიანმა და რის გამოც მამაჩემი დაიღუპა. ცემის დროს? ცემის დროს 21-ში ქცემეს და 28-ში სამატყოფოში დაიღუპა. ამის შემდეგ ეს ადამიანები როგორც იქნა დააკავეს, მაგრამ მერე და გაუშვეს თავდებით, რომელსაც მე არ ვინტერესდები, ნამდვილად ეხლაც რომ მკითხოთ მუხლი, ნამდვილად არ ვინტერესდები, უბრალოდ მოვითხოვ ყველა ინსტანციაში მაგ, თუნც ბოლოს სახალხო დამცველსაც შევხვდი, ვუთხარი რომ აი ესეთი ამბავი დამემართა, ეხლაც მიმდინარეობს ჩემზე და ჩემ შვილებზე მუქარები, დავამონტაჟე მთელ სახლის პერიმეტრზე კამერები, რომელსაც ვაკონტროლებ, სადაც მიემგზავრები, თბილისის მოსახლეობა მაინც ამცნობს, არ ვიტყვი სახელს, სად როგორ მუშაობ, ამიტომ მაქ მოსახლეობასთან ძალიან მჭიდრო კონტაქტი და ნამდვილად ვიცი რომ მიცნობენ ვინა ვარ. ვინ გაშინებ? შეგიძლიათ მითხრა, ძალოვანებს არ მიმართეთ? არ მიმართეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს? დიახ, მადლობას მოუხდი პროკურორ შორენა ნიქაბაძეს, ერთ-ერთი პიროვნება, ვისაც საქმე უკვე რომელიც ჩემთან ერთად დგას, სამართლიანად და გძნობ რო იბრძვის რო ეს ადამიანები დაისაჯონ. და რატომ გამოუშვეს? აი, რო ვკითხე, ელემენტარული კითხვა დაუსვი, ნუ თავდებით, ნუ კანონი ესეა, თავდებით გამოუშვეს. მაგრამ რო უთხარი ამ თავდების გამოშვების შემდეგ გამკაცრდა თქო ჩემზე ზემოქმედება, რომელი ადამიანებიც აპირებდნენ ჩვენების მიცემას, დაუწყეს მუქარა შვილის გაუპატიურებით. ვინ დაუწყო ბატონო? მე თქვენ სახელდაგვარს შევინარჩუნებ, მათ შვილები ეზრდებათ, მაგასაც შევინარჩუნებ. ინიციალებს ვიტყვი, დიახ. მ ი გ მ ვიტყვი ინიციალებს, მათ უთხარი და შესაბამისი რუკ. მე ვიყავი დაკითხვაზე, დამკითხეს სასამართლოზე პირველი მარტო ერთი ადამიანი დაკითხეს 2 წლის განმავლობაში და როცა დანიშნეს სასამართლო ადვოკატები, როცა ხედავენ ჩვენ მოდიოთ იმალებიან და ერთხელ გამოვიჭირეთ
avat gahta o bralde buliza, kis avat gahta o damire cauda. Mere veune procuror, agiri cita metki, advocat, ia cala, ma unde veune sunt avat izaki. Rasu kashire, ratom, ratom apare, benda vina apare. Ai ce mi azerit, rogoc adamianul, vet ma aravi sakam de armu aquaninus, magre beuriți lob, dar roga, kameshu kebine su vari de diamte, ma simtoro, mai etnicul se heba, cu debit, ce ma sanate sau, ik și evi clipot, ik arminda. Sakartelo aramis, iscoi cana, sadat am tema sunda moveri, doce nimic. Toru arm gonia merom, esi cu istema romesat arga asukeb dar romeli me media. Cabato noi inga, ori shvilim khaws. Artset marici ce mi e na saubari, cam iget cargat. Azerbaijanul iaritian, cartul irzalim khaws, echla sakshi. Aritian, Azerbaijan, samsuha rotruaritian, me gauzar de cartulat. Magnam ce mi ormos dorit, elicadi, cauida, magi, calsi gada mihare, scam iget ce vina, ce mas, mesa mezoblu. Da vin, vin, ga vina, acorciele, scuenze, mașini. Ise vespirone, da vin, parvelo. Ise vespirone, biroca, da itres, aritod ne meruc, amere, bi dava montaje, da itres ginebebi. Mecha fere. Parvelo, stco, amadamia. Am kitva ze pasuch s Gmetma Knasuro, ai sheme kitkha adamianma da mival, ubralo, ai katsi. Ai es katsi. Ai am dreshi chamiqenes mama. Ai am dreshi chamiqenes da roveunebi es khalki rato gamoushvit. Tskanoni esetiao. Ai es var me. Ეს ხარ თქვენ ნაცემი ინდროს ნაცემი ჩვენ ორივე გვცემეს ჩემი შვილებს შეშინდნენ იმიტომ დანებით დიახ კონდახებით შეშინდნენ და არ მომწუნებ ეხლა ქალბატონმა თქვა გაკვეთილი იყოს ანონში ჩემიც იყოს გაკვეთილი სხვისთვის მადლობა ბატონოილა ალბათ გააკეთებთ მერე კომენტარს აუცილებლად ჯაბა თქვენთან მექნება შეკითხვა მადლობა დიდი არ ვიცი თუ გინდათ კიდევ რამის თქმა ვინმეს თუ გნებავთ რომ მიმართოთ მე მაგალითად პირდაპირ ეთერში უკვე ვთვლი რომ თქვენ უკვე გააკეთეთ ეს მიმართვა და ვისაც ეს ეხება თუ კონკრეტული სახელები და გვარები აქვს ხოდამე თანხმებით სოფო იურისტი ხართ თქვენ და მე თანხმებით სამჯერ მაგ დაწერილი წერილი შინაგან საქმეთა მინისტრთან და ვესე დავწერე კიდევ რა უნდა მოხდეს ბატონო მინისტრო რომ მე თქვენთან მოვიდე ორი წელი აი მახვედრებენ ადამიანებს ჩვენ ამას მივხედავთ ასე შემდეგ მადლობა ღმერთს ნუ აი მოვედით აქამდე კიდე არიან კიდე დადიან კიდე მაგინებენ ანუ თქვენ შინაგან საქმეთა მინისტრთ მე ვიღაც ადამიანები ხვდებიან მაგრამ ეს ადამიანები აი ამ დრომდე მოვედით ეხლა მადლობა ბატონოილა რომ მიყავით ჩვენთან ერთად ჯაბა გისმენთ რაღაც თქვი და რეკლამას ვაცხადებ და უკვე მე რეკლამის მე დისკუსიი და დავბრუნდე ვით ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერია ჯაბა და რაღაცა მითხარით და ვინტერესებს მოგესალმებით მოგესალმებით ტელემაყურებლებს გილოცავთ ახალ ფორმატში გასვლას მე პირველი სტუმარი ვარ ძალიან მწუხარ მომხარი ფაქტის გამო და ვიზიარებ მართლა გულთან ახლოს არამარტო თქვენ პრობლემას არამედ იმ გარდაცვლილებს ვინც ეთერში ვიხილეთ იმ ბავშვის ყოლობასაც და აუცილებლად დავინტერესდებით და არა მე ეთერის მერე ხომ ჩემი თქვენ კი ბატონო წერილები დაწერილი და რამდენ დავდივა ორი წელია უკვე თუმცა მე ვარ აუცილებლად ძალიან ადამიანი მაშასე ჯაბა ჯიშკარიანი ამბობს აუცილებლად რომ ის დაინტერესდება მე მადლობას გადაგიხდით ბატონო ელვარ დავბრუნდებით უკვე რეკლამის შემდეგ და გავხსნით დისკუსიას კრიმინალ თუმცა რასაკვირველია მე თითოეული თქვენგანის კომენტარი მინდა მოვისმინო 20 წლის სტუდენტის ირაკლი ხოფერიას მიერ კვირის პალიტრასთან ნათქვამი იმ წამების შესახებ რომელიც მას მისი თქმით პოლიციაში დამართეს გიორგი მუსხელიშვილი ჯაბა ჯიშკარიანი სოფო ხორგუანი ბესო წერედიანი გიორგი ბოტკოველი და ნიკა ქავთარაძე გაიხსნება დისკუსია რეკლამის შემდეგ რეკლამა მალე გაივლის დაგვეულ დაბრუნდით პირდაპირ ეთერში ნიკა ქავთარაძე, გიორგი ბოტკოველი, ბესო წერედიანი, გიორგი მუსხელიშვილი, ჯაბა ჯიშკარიანი, სოფო ხორგუანი. დებატების მაგიდასთან მე ცოტა მოგვიანებით ისევ დაგიბრუნდებით თქვენ ქალბატონ ლალი და ბატონო ზვიად. მანამდე კი მინდა დავიწყო საუბარი. 20 წლის სტუდენტი ირაკლი ხოფერია პოლიციას ცემას და სასტიკ მოპყრობაში ამხელს. მინდა დავიწყო თქვენგან ჯაბა ჯიშკარიანისგან. ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში ხალხის დავითვალე დღეს არის 102 დღე ხელისუფლებაში მეორედ მოსვლიდან. ქართული ოცნების. როგორ შეაფასებთ რომ ადამიანი 20 წლის უდანაშაულო სტუდენტი ამბობს რომ პოლიცია მის დააკავა, ცემეს, გონის დაკარგვამდე ცემეს და შემდეგ აღმოჩნდა რომ ტყუილად ცემეს.
Ძალიან დიდი მადლობა. Მე დავიწყებდი ცოტა ფართოდ გავშლი თემას. Ara, amaze tu იქნება, ამ რა თქმა უნდა, გიპასუხებ, არც ერთ კითხვას არ გავაცავი, ქალბატონ ენგადა, მე მგონი ცნობილია ადამიანი, რომ პირდაპირ მიყვარს საუბარი. Ჩვენ ცხოვრობთ დემოკრატიულ გარემოში, და ამის თვალსაჩინო მაგალითი არსებობს და ჩვენ ავირჩიეთ დემოკრატია ქართული ეროვნების ხელისუფლებამ და უარი თქვით იმ დიქტატურაზე, რომელიც სააკაშვილმა შექმნა თავის დროზე, მის წარმომადგენლებთან ერთად. Თავისუფლება არის ჩელენჯი, თავისუფლება არის გამოწვევა, ჩვენ ცხოვრობთ დემოკრატიაში ცხოვრებას და რა თქმა უნდა იქნება შეცდომები. Ეს არის რთული გზა, რომელიც ავიჩიე ჩვენ და ის იყო მარტივი გზა, რომელიც ქონდა მიშას, პინოჩეტს, მუსოლინის და სხვა დიქტატორებს ახლა და შეცდომები როგორ იქნება ეს ფაქტია. Მე არ ვამბობ რომ ჩვენ ვართ სამდემართლები, მე არ ვამბობ ჩვენ ყავს სამდემართალი ადამიანები გვერდში. Var გამოურიცხავ რომ კიდე არ იქნება შეცდომები, ფეხიციარულს ბავშვი სწავლობს დაცემით, იქნება ჩავარდნები და ამას თითოეული ჩვენთანგანი ვეგუებთ. Ანუ ეს ჩვეულებრივია, ანუ დემოკრატია სწავლობთ ახლა. ცოტა ხნის წინ ეროვნული ფორუმის ერთ-ერთი ლიდერი ადანა შაულებდა საკუთარიშვილის ცემას. Თუ შეიძლება დავამთავრო ალბათონო ინგა, მე ვთქვი, მე ვთქვი ის რომ ჩვენ ავირჩიეთ დემოკრატია, ავირჩიეთ რთული გზა, ავირჩიეთ აკუნა ყოფი დემოკრატია, რომელიც დღეს არის შობილი, უნდა გავზარდოთ აუცილებლად და მე ვთქვი ის, რომ აუცილებლად მივიყვანთ ამ დაწყებულ საქმეს ბოლომდე. Იქნება ჩავარდნები, იქნება შეცდომები, დაუსჯელი არავინ არ დარჩება მერწმუნედ ნამდვილად. Თუ საგამზე უწყობები გამოიძიებენ და იტყვიან, რომ ქართულმა პოლიციის წარმომადგენლებმა ვინმეს მიაყენა შეურაცხყოფა, ან რაიმე ტიპის გადასტომას ჰქონდა მის მხრიდან ადგილი, შესაბამისი კანონმდებლობის შესაბამისად ის აუცილებლად არის გასაგები. Მადლობა. დიდი მადლობა, ბატონ გიორგი, თქვენთან გადმოვალ. მოდი თქვენ როგორ შეაფასებთ ამ ფაქტს? Ანუ იქნება ჩავარდნები, იქნება შეცდომები. Იმიტომ რომ ეხლა დაიწყე ჩვენ დემოკრატიის სწავლა, ასეთი არის ხელისუფლების განმარტება. ძალიან საინტერესო განცხადება. Მოგესალმებით, მიესალმებით დარბაზის სტუმრებს, მიესალმებით ტელემაყურებელს, გილოცავთ ახალ სტუდიას. Საინტერესო განცხადება გაკეთდა. Ჩვენ ვცხოვრობთ დემოკრატიულ ქვეყანაში და თავისუფალ ქვეყანაში, სადაც კრიმინალი დემოკრატიულ ფარგლებში მოქმედებს და თავისუფალია კრიმინალიც. Ამას არ ჭირდება არც სტატისტიკა, რომელსაც მიზანმიმართულად მალავს შინაგან საქმეთა სამინისტრო და არ ჭირდება არანაირი გამოკითხვა და არანაირი ასე ვთქვათ გადაცემები და დღეს ზუსტად მართლა სამწუხაროა, რომ დღეს გადაცემის თემა არის ზუსტად ის გაიზარდა თუ არა კრიმინალი. დღეს ქვეყანაში რო არ იყოს კრიმინალი გაზრდილი, ნამდვილად არ იარსებებდა არც ეს თემა გადაცემაში და არც ის, რაც დღეს ქვეყანაში ხდება. ამიტომ დღეს დანაშაული ჩვეულებრივი მოვლენა გახდა დღევანდელი ხელისუფლებისთვის და დანაშაულის დაფარვა ასევე კრიმინალ პოლიციის მხრიდან სამწუხაროდ ყველაზე რეიტინგული ძალიან დიდი ბოდიში უნდა შევეტანოთ რა მაცადე ერთი წუთი საზოგადოებაში გაცდით წუთი მაცადეთ რა არა უნდა ვაცადოთ ერთი წუთი მაცადეთ რა ეხლა სახელისუფლებო კრიმინალზე იყო თქვენ დრო საუბარი დანაშაულის დაფარვა არის ჩვეულებრივი შემთხვევა დაფარეთ მინისტრი დანაშაულის დაფარვა არის ჩვეულებრივი შემთხვევა ერთი წუთი რა თქვა უნდა ვაცადოთ ერთი მაჯაბა არ გამოვა ძველი პოლიციელები ალბათ თუ გვისმენს დღეს შევარნაძის არა შევარნაძის დროინდელი პოლიციელები მილიციელები თუ გვისმენენ აი ჩაკეცვის პრაქტიკა ამოქმედა საქართველოში და რას ნიშნავდა ჩაკეცვის პრაქტიკა მოვიძიე და დავინტერესდი ჩაკეცვის პრაქტიკა ნიშნავს როცა ადამიანებს ეუბნებიან მაგალითად ძალიან ბევრი კრიმინალი ხდება დღეს რეგიონებში რომელიც არ გამოდის სააშკარაოზე. მიდიან იქ პოლიციელები ეუბნებიან, მოდი შენ შეიძლება ერთი წუთი. ერთი წუთი და ვანგელი რაბიშვილის პოლიცია. ეხა ხმით თუ გინდათ რომ აჯობოთ, ეხა აბაგ მაცადე. მიდიან ყველაფერს გაჯობებს, ბატონო. ადამიანობით გაჯობებს. ამიტომ ადამიანობით. მიდიან პოლიციელები ადამიანებთან დაანტავრებინეთ ერთი წუთი რა. მიდიან პოლიციელები ადამიანებთან ეუბნებიან, მოდი რა. მოდი რა. იქნება ეს დანაშაული არ თქვა. ზუსტად ამას ქვია ის ჩაკეცვის მეთოდი, რასაც მიმართავს დღეს ყველა ყველაზე რეიტინგული სახელმწიფო უწყება პოლიცია, რომელსაც 80%-იანი ნდობა ჰქონდა ქვეყანაში, დღეს არის ყველაზე მეტად განადგურებული და დაჭარბებული. ქურდული გაგების რომანტიზმი დაბრუნდა ქვეყანაში. აგერ დამეთანხმებიან ახალგაზრდები, ახალგაზრდებში დაბრუნდა ჩვეულებრივად ქურდული გაგების რომანტიზმი. ქურდული გაგების ძალა არ მართავდა სახელმწიფო. კიდე უფრო ანუმე რამის გასწავება. ნამდვილად სამინისტრო არ იყო ქურდული. მოკლე ძანჯაბა და ბატონ გიორგის. ზღვაში რომ საზღვაში რომ იკარგებოდნენ ადამიანები და მიწაში რომ მარხავდნენ. ჯაბა ბატონო ჯაბა ხელისუფლებაში ადამიანებს მარხავდნენ. რა ხდება ამ 5 წლის განმავლობაში? ჩვენ პოლიტიკური პასუხი გაქვცა. გაქვცა მოსახლეობამ ამ ყველაფერ დაკავშირებით. უპასუხებ რა. 5 წელია ხელისუფლებაში ხარ და ისაუბრეთ რა ხდება დღეს.
Ruar camogegzaunat studiași, romosat ce am tăiat mimarte băși, răgătăsă are cineva da nașa. Ei tăi dami anze. Tu ce ai legat? Cui răgăc? Ei tăi cuți da, vom tăuri. E gras nici nu, sabar abar. Cui nici nu. Şeu răt scopase găunii. Ei tăi cuți va pară copra. Pact găunii bici. Orietas chrat cels. Chem smir da organize boli acția. Cui nici miti te bici. Ichna darbe boli calac telavși. Națemi ichna. Georgi da. Ei tăi cuți telav. Saier totar vikau. Minda git chrat. Tu ce ai legat? Saier totar vikau. Orietas chrat cels. Telavși. Arumușa obdi saier tot. Agacsenept. Partiul mușacii cavit, coordonatorii cavit, cafetis organizatorii, organizații, naționali. Arhofilu, arminda githra, tehadar, agat cifru ebi sau barsak. Agrovebdit, picepsrot, agirbiat, uriata scris, acție ebi, aseve, rodesa cakașului, cochamusului, tkveni cavit, cakașului, scuerci, dar rodesa performanse, acția, gamartes, karge. Ai unida, nahal gazdeba, șeuardit, dat semet. Ai Ai ეხლა ერთი არის გასული წლების მოგონებები, რომელიც დავშვა წამოეშალა ეხლა ჯაბას და ბატონი გიორგი ამბობს, რომ ეს ასე არ იყო. Დავტოვოთ ეს ყველაფერი იქ და დღევანდელზე მინდა, რომ კითხვა დაგეს. Არც მემაკლია მოგონებები, ხაბატონო. ვიცი რომ არ გაკლია. მოგონებები დახუნძულები ხარ. Დიდი მადლობა მოწვევისთვის. Მე რომ მაქვს ისტორიას დავწერე. მრავალი ვართ ისეთი ადამიანი საქართველოში, რომელიც ჩვენ თავზე, საკუთარ თავზე, საკუთარ ოჯახებზე ის გადავიტანეთ, რაც არ უნდა გადაგვეტანა ნორმალურ ქვეყნის პირობებში. Და დღეს, როდესაც საკუთარ თავზე 20 წლის სტუდენტმა გადაიტანა ირაკლი ხოფერია პოლიციის მხრიდან ცემა, სასტიკი მოპყრობა და ასე შემდეგ. Არის თუ არა ეს თქვენთვის ძალიან ცუდი და საგანგაშო სიგნალი? გიორგი გასვიანი, ჟურნალისტი, ცოტა ხნის წინ აკეთებს განცხადებას, რომ იგი იყო სასტიკად ნაცემი ასევე პოლიციელების მხრიდან, რომლებიც დააკავეს, მაგრამ ნუ ფაქტი ფაქტია. ეს უკვე მრავალგზის აღინიშნა გადაცემაში, ეს ფაქტები გასაგებია ჩემთვის ყველაფერი, მაგრამ მიყვა ჩვენ იმას თანმიმდევრობით ყველაფერს, დავუშვათ რა ხდება, რა კეთდება, რა უნდა გაკეთდეს კიდე მომავალში. კი ბატონო, გისმენთ. Ну, არის მოცემულობა იყო ის, მოცემულობა იყო ის, რომ პოლიცია, რომელიც უნდა ისავდეს ადამიანს, აბსოლუტურად სხვა დავალებებს ღებულობდა, ღებულობდა დავალებას, რომ ქუჩაში დაეხურეთ ახალხი. მოეტაცა სახლები და მოეტაცა ოჯახებიდან. Არწავალ შორს. Ac vor ჩვენ ძირითადად ის ადამიანები, რომლებსაც საკუთარ არავის მონაყოლს არ ვიზახი, არავის მონაყოლს და თქვენ ალბათ კარგად მოგეხსენებათ ეგ. Და ამიტომ უნდა შესრულიყო იქ სიტუაცია. Გადავიდა ისეთ რეჟიმზე, რომ გაცილებით უფრო ლიბერალური გახდა, გაცილებით უფრო კაცმოყვარე გახდა და ადამიანის და მოქალაქის დამხმარე და გვერდში მდგომი გახდა, არა კვლელი, რომლებიც დაკირავებული ყავდათ იქ. Მე არ ლაპარაკობ რიგით პოლიციელებზე, იმ პოლიციელებზე, რომლებიც იზოლებული იყო ძალება. Ძალიან, ეს უნდა დავაფიქსირო. ვაფიქსირებ მე, რომ მათი მეძია და მათი მეძია ძირითადად ქვეყნის ქვეყანას სიმშვიდე უნდა იყოს და ვართ მათი მეძე, ხო, თავის თავად. Ანუ დღეს არის ლიბერალურია მიდგომა და დღეს თქვენ ხართ ყოფილი როგორც დემოკრატიულ ქვეყანაში უნდა იყოს. ისია. Ამიტომ ამას ჭირდება დრო, ამას ჭირდება სწავლა, ამას ჭირდება როგორ უნდა მოხდეს ამის ყველაფრის იმ დონემდე მიყვანა, როგორც არის ევროპულ ქვეყნებში. Და ნათელი მაგალითია იმისი, რომ კრიმინალი აქ არ გაზრდილა საქართველოში,
Imitor turistebis raodenobam, sagznoblat imata, zegi turisti gamorichulia ro chavides iset kveqanashi. Turisti, ushoeli, argat mogexsendebat. Ეს არის საკმაოდ ფაქიზი, ეს არის თემა, როცა სადღაცას ჩავდივარ, აუცილებლად კითხულობს ადმიდივარ რომ ქვეყანაში. Ეხლა მე შეიძლება ევროპის ბევრ ქვეყანაში უკვე აღარ წავედი. Იმის გამო რომ არის ის კატასტროფული მდგომარეობა, არის ტერორისტული აქტები, ხდება ქალაქის ცენტრში ტერორისტული აქტები. Მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ ბევრი უცხო მოქალაქე მიხეილ სააკაშვილმა უცხო მოქალაქეს იმ ქვეყნებიდან, რომლებიც დღეს რიქს ფაქტორია ელისოპლიოსთვის მიანიჭა ეს მოქალაქეობა თავის დროზე დაახლოებით კონკრეტული რამოდენიმე კონკრეტული მაგალითი შეიძლება რომელიმე მოქალაქე რომელსაც მიენიჭა მაშინ მოქალაქეობა ჩაიდინა დანაშაულად ერთი წამით მე არ მითქოს რომ დანაშაული ჩაიდინა აბა რას რის ფაქტორი რას ნიშნავს მე არ მითქოს ეგ და ეხა თქვენ ვერ გავიგეთ თქვენ ვერ ასახდეთ ეხლა მე რა გავიგე არა, ერთი წამით მაცადე, მე ამოვიღე ხმა, ასე. მე 5 წელი გავიდა თავისუფლად. ხო და რის ფაქტორი რას? იმდენი 1000 ადამიანი რომ გამოუშვა ციხი და შეწყალებით, ხა ესა სააკაშვილმა თავის დროზე და ეს რომ მიზამ მიმართულად გააკეთა და ყაჩაღები რომ გამოყარა ციხი და პოლიტიკოსები სიაზე 200 პოლიტიკოსები რაზე იყო ქართული ეროვნული ფაქტორი? პოლიციის ფოსის დაალაგება პოლიციის მწვლელი არის გაშვებული ამ ქვეყანაში პოლიტიკოსები სალაპარაკო საერთოდ პოლიციის გეუბნები ჩვენ განსაზღვრავთ მე რამაც სალაპარაკო ამ მიმართულად Turisti, da, acolo, de 6-7 milioane turisti, e cu șase în ceamosul. Cel se ide, e იმიტომ რომ მან როდესაც ის იყო ჯერ კიდევ მხოლოდ ბრალდებული და იყო განსაცდელი და არ იყო ჯავდებული სიუჟეტებს აკეთებდა სადაც პირდაპირ დამნაშავედ გამოყავდა გია გუჩიანი. ანუ მე ხა ასოპარ ანუ მე ხა ვდგება საფრთხის წინაშე რომ მიჩილოს მან ვინც წართვა მანქა მე მისი სახელი და გვარიცვიც. კი, არა მომისმენა ეს ის მე გეუბნებით, მე არ ვამბობ ხა პირდაპირ ეთერში, მაგრამ მე ვიცი მისი სახელი და გვარი. მე მესმის, ვისაც წართვა ეს რაღაცა. ამიტომ ვერავინ ვერ მიჩივლებს, ეს არა ატყუილი რასაც იმ გამოვაპირებს სხვა რამეს. იმ ადამიანს, აი ფაქტად ჩვენ პრაქტიკულად ახლა ფაქტად ვასაღებთ იმას, რომ ვიღაცა მიარაღი მიადო ვიღაცას. ეს ჯერ არ არის ფაქტი. ეს ჯერ არ არის ფაქტი. იარაღი მიადო თუ არ მიადო, ეს არავინ არ იცის ჯერ. ეს არის დამასრულებელი თუ შეიძლება. რა შუაშე დამასრულებელი. სოფო, ცხელ ყვალზე არის ან დამნაშავედი ორი ახალგაზრდა არის და ცხელ ყვალზე. მე ვიცი, მანქანა ვიცი, მანქანას დაუბრუნეს, ვიცი რა თქმა უნდა ვიცი. არა, არა, მანქანა დაუბრუნეს, მაგრამ ლაპარაკობთ ყაჩაღობას, იყოს ყაჩაღური ჯგუფი მიადგა, იარაღი მიადო, ჩვენ ჯერ არ ვიცით, ეს გამოძიებამ უნდა დააგროს. ყაჩაღობის მუხლი არის საქმე. ვიცი რატო ლაპარაკობ? აი ახალგაზრდა ახალგაზრდებს უნდა ახალგაზრდებს კი ვიშვარ თხელს რა. დიახ, მე მინდა ამ ახალგაზრდა როდესაც კომუნისტური დამპალი წარსული არა აქვს, არი ფიქროს რომ პოლიტიკოსები აი ესეთები არიან როგორ ჩვენ. პოლიტიკოსი ხალის საინტერესო. არა, კი გასაგებია, იმიტომ რომ ჩვენ პოლიტიკურ მიზნებს ჭირდება ყველაფერს ვიტყვი. იმასაც ვიტყვი რომ ნარკოტიკები კარგი აი რაღაცას ვაპარაკობდა რომ თურმე 8 წელი როგორ შეიძლება იყოს ნარკოტიკი იმ ადამიანს ვისაც დიდი ოდენობით ნარკოტიკი აქვს. შეიძლება ყველა თავ სოფლიოში ასია და შედარება რო ხდება თურმე ავტოავარია და
დამასრულებია თუ შეიძლება? არაფერი შერჩევით არ არის ხარეს თავად. შერჩევითი როგორ არის? ჩემიანი ყოფილა თურმე ქართულოცნებაში ყოლია მეგობრები იმ და იმ ბიჭს რომელიც ძალიან სიმპათიური და ძალიან ნიჭიერია, მაგრამ ასე ჯიმ მორისონ ნიჭიერი კერ გენიოსი იყო, მაგრამ გადაყვა ნარკოტიკებს დაიღუპა. ქართულოცნებაში ყოლია ვიღაცა, ქართულოცნებაში ყოლია ახლობელი და ვერ დაიცვა იმ ახლობელმა. მე სხვა რაღაცას ვაპარეკობ, აი თქვენ ამბობთ რომანტიზაცია მოდის, მეც მაგას უყურებ. შეშფოთებული ვარ, რას ვაპარეკობ, რომ თუ მე ნარკომანი, ანუ ნარკოტიკებს ვინც ყიდის ის ტიპი, ანუ ყიდის, არ ყიდის, ვიღაცა და ყიდვაზე არ იყო და ყიდვაზე შენახვაზე. დიდი ოდენობის შენახვაზე ვარ, როცა ვაპარეკობ ნარკოტიკების დიდ და თურმე ავტო შემთხვევა, ავტო საგზაო შემთხვევა დაიღუპა. ის როცა მიდის ის იმისი მიზანი იმ ავტო მძღოლის არ ყოფილა ვიღაცის მოკვლა, არც თავის მოკვლა უნდა და არც ხვისი მოკვლა. ეს არის კვლელი. მე ვაკონტროლებს ზუსტ დროს და დაგიბრუნდებით, გადმოდივართ. ვესო წერედიან თან და ნიკა ქავთარაძეს ალბათ ექნება თავისი მძაფრი რეაქცია ხა ნარკოტიკებზე, მაგრამ არა, მანამდე ბატონ ბესოს უნდა მივცეს სიტყვა, გისმენთ. დავიწყოთ იქ აქ უკვე მოგესალმებით, დღეს მოგესალმები, გილოცავთ ახალ სტუდიას. მადლობა. ის რომ დღეს ჩვენ აქ ვზივართ და თქვენი ქვეყანაში ერთ-ერთი ყველაზე რეიტინგული ასე თქვა ჟურნალისტის გადაცემა, მთელი გადაცემა მიძღვნილი არის ამ თემაზე. უკვე მოწმობს იმაზე, რომ ქვეყანაში საგანგაშოა სიტუაცია. და თქვენი ინტერაქტივი თუ შეიძლება, რომელიც შეიძლება ბარომეტრი იყოს იმისი, რაც ფიქრობს საზოგადოება. ხო, ჯერჯერობით თითქმის 80% არის თითქმის ფიქრობს, რომ ქვეყანაში მოიმატა და ის რომ ქვეყანაში დანაშაულმა მოიმატა და ამის უარყოფა ელემენტარულად არის იმ დემაგოგიის გაგრძელება, რა დემაგოგიასაც ახლა ვისმენდი ჩვენ სტუდიაში ჩვენი ოპონენტების მხრიდან. ძალიან არ მინდა. ძალიან არ მინდა, ძალიან გთხოვთ. დემაგოგიას კი მოიკითხე და კორექტულად ილაპარაკე რა. ჯაბა მოდი ხა გეყოფა. მე არ გეყოფა, რაც გააკეთეთ ახლა. მე არ გაწყვეტი, რა გავაკეთე. დღეს გეყოფა მე დემაგოგები შენ ოჯახში და შენ პარტიაში მოიკითხე. დემაგოგი არის შენი კლასი. დამამთავრებია. მე კლასია დემაგოგი. დამამთავრებია. ლაპარაკე. დამამთავრებიათ ორია დამამთავრებიათ ლაპარაკი დამამთავრებიათ ლაპარაკი დავასრულებინოთ მოდი თუ ავიტანოთ განსხვავებული მოსაზრებები გისმენთ დავიწყოთ იქიდან როდესაც ლაპარაკით ადამიანი ჩვენ ლაპარაკობთ ქვეყანაზე სადაც დემორის ტურუას თავი ჩამოახჩობიეს ნარკოტიკების გამო მე დედამისი ცემეს და ეს საქმე გამოძიებული ჯერჯერობით არ არის ჩვენ ლაპარაკობთ ქვეყანაზე სადაც რამოდენიმე თვის უკან ადამიანმა ვაკეში ავტომატით ჩაცხრილა ხელოსანი მარტო იმიტომ რომ რაღაც არ მოეწონა აი იმ ქვეყანაზე ვლაპარაკობ და პრობლემა ტრაგედია ის კი არ არის რომ ყველელი ადამიანს ყველელი ადამიანს კლავს ტრაგედია ის არის რომ ამ ადამიანს თავისუფლად შეუძლია ქალაქში ავტომატით გადაადგილება მე 20 წლის შვილი მყავს 15 წლის ბავშვის პიცით მოკლეს ბოლო წლების განმავლობაში როდის გაიგეთ რომ ამ ქვეყანაში პიცით ვიღაცა მოკლეს ბოლო წლების განმავლობაში როდის გაიგეთ რომ ამ ქვეყანაში ქურთუკის გამო ვიღაცა მოკლეს ბოლოს როდის გაიგეთ ამ ქვეყანაში რომ მსგავსი ტიპის აი ის დანაშაულებები მე ამოღებული მაგ რაზე ვლაპარაკობ რომელ სტატისტიკაზე ვლაპარაკობ რომელსაც შინაგან საქმეთა სამინისტრო არ აქვეყნებს იმ ქვეყანაში სადაც იმ დროს როდესაც გვაქვს ფეისბუქი და სოციალური მედია მე მაგ ამოღებული სტატისტიკა მაგ ამოღებული თებერვლის და მარტისთვის 61 ერთი წუთი 61 უმძიმესი 61 სოციალური ქსელიდან ხალბატონესო ერთი წუთი დასნიშნავს როგორ რასნიშნავს როგორ მაგ ამოღებული 61 კონკრეტული მძიმე დანაშაული თებერვლის თვეში მითითებული დროით სახელი და გვარები 51 დანაშაული მარტის თვეში და მარტი ჯერ არ დამთავრებულა მათ შორის აქ ტურიზმზე იყო ლაპარაკი 74 წლის ებრაელი ელი ბიზნესმენი ახლახან მოკლეს თავში ჩაარტყეს ეს რაღაცა პრემიერმა ჩამოიწვა და ჩასვით ციხეში და საერთაშორისო სკანდალში გამოხდა რა გავიწყდა მე მე მეორე როდესაც ჩვენი როდესაც ჩვენი როდესაც ჩვენი ბაცადო დაასრულებს ბატონი ბესო და ნიკასთან უნდა გადავა როდესაც მე ნამდვილად არ მინდოდა ამ ტონით და ამ იმით საუბარი აქა იმიტომ რომ პრობლემა რეალურად არსებობს და ამ პრობლემის გადაჭრის ზე უნდა ვილაპარაკო. დიახ, ვილაპარაკო. ჩვენ ვილაპარაკობთ 10 წლის უკანდელ ამბებზე, 9 წლის უკანდელ ამბებზე, რომლებიც შეიძლება ცუდი იყოს, მაგრამ დღეს 4-5 წლის მერე, როდესაც ხელისუფლება უკვე შეცვლილია და ხელისუფლება ლაპარაკობს იმაზე კი არა, რა ხდება დღეს. იმაზე კი არა, როგორ უნდა მოგვარ
გამოვარდეს ეს პრობლემები. ლაპარაკობს იმაზე, რაც ხდებოდა 5 წლის უკან ამ ქვეყანაში. ალამაზიას, მოდი, კონჩეკი ხვდა, როგორ უნდა მოგვაწერის დღეს არის ხალხოთ არის თავთუხაშვილის ვაზაგაშვილები და გიგური არის დავაჭრა. თავთუხაშვილის გადაცვალების დღე. როგორ უნდა მოგვაწერის, რომელიც ამ ხელისუფლებამ წამებით მოკლა. ადამიანის რომელიც გამოძიებული არ არის თავთუხაშვილის ამ ქვეყნის გმირის შვილი სპეცნაზელი კაც დღეს არის გარდაცვალების დღე მისი აქვს აი ამ ქვეყანაში მე უკვე ვახსენე როვიშავაძე არის ჩვენ ლაპარაკობთ ქვეყანაზე ჩვენ ლაპარაკობთ რეპრესიებზე ელისო კილაძის შვილი ყველა უამრავი არასამთავრობო ორგანიზაცია მეტია აშიკებს დარღვევებს სიტყვას და მერე განვა აი ამ ქვეყანაზე საუბრობ და ჩვენ გადავდივართ 9 წელზე როდესაც პრობლემები ვიდოდა ხო ხშე დახსენეთ მაგ 9 წელს ყოველდღე რა თქმა უნდა ჩვენ ამას აკეთებ 5 წლის განმავლობაში და სანამ ცოცხალი იქნები ცულისა დიახ დიახ ვიცი იმის მაგალითად ამბიციები პოლიტიკაში მადლობა დავამატებ ძალიან მოკლედ ჩვენ რო საუბრობთ ახლა დღეს ამაზე ამ კრიმინალზე ჩვენ და მე მაგალითად სინანულით საუბრობ ამაზე და არა სიხარული. უნდა განსხვავებით, განსხვავებით ჩვენი ოპონენტებისგან, რომლებიც ერთი წუთით რა, ერთი წუთით განსხვავებით ჩვენი ოპონენტებისგან, როცა ჩვენ ვიყავით ხელისუფლებაში, სიხარულით საუბრობდნენ ამ ყველაფერზე. რო რაღაცა მოხდებოდა ამაზე, ჩვენ სინანულით საუბრობ. მე მაგალითად სინანულით ვამბობ იმას, რომ დღეს პოლიცია ამ მდგომარეობაში იმყოფება. დაანებეთ ამ პოლიციას თავი. კარგი, რატო არ ინანებს სინანულის თავი. პოლიციას თავი. სოფო, მოდი ჯაბას მოუსმინე. Pirvali chi zarbashi gaisma მოყვები რა პატარა კომენტარს გავუკეთე ყველას. Darbashi gaisva kriminalis matebis sakitkhi da ase vtkvat 200 politpatimarze da amnistirebulze. Adamianze ko laparaki. Me minda tsifrebit gesaubrit. 2013 tsels. Tu sheileba. Paso batonobiso. Batonobiso. E ratkva 2013 titeuze pasobis gebeli kha. Modi. 2013 chveni chakhalianze. Me vitsi ro kvekhart 2 is politikuri zala რომლებიც ერთმანეთის დანახვაზე არ ვიცი ინტელიგენტება დებატების დროს, მაგრამ ვაცადოთ ჯაბას განსაკუთრებით მე არანაირ ეგეთ ძალა დავთვლი თავს, მე წარმოვადგენ ქართულ საზოგადოებას და მის ტკივილს ვახმოვანებ. ისევე როგორც მე ვთვლი მე წარმოვადგენ ქართულ საზოგადოებას. მოძრაობელი გადასაწყვეტი არ არის. ინტერაქტივ შეხედვით ჯაბა აღარ ჩაგეჭრები. წეგან თელავი ახსენეთ. 2016 წლის არჩევნებზე სხვათა შორის თელავში მიავიღე 36% და ირაკლი სესიაშვილმა აიღო 41%. 5%-იანი სხვაობა იყო ჩვენს შორის, ჩემსა და თქვენს კანდიდატს შორის. იცით რომელიც იყო? იმით რომ 2000 ჩართული იყო სრულად ადმინისტრაციული რესურსი, მინდა გითხრა. 2008-ში და როცა რაღაცაზე დაიწყებ საუბარი, იმიტომ რომ გვაქვს გააკეთება. ჩვენ გვაქვს თუ არ უნდა რაღაცაზე ვერ გააკეთება. პოლიციას პოლიტიზირებული არა. მოდი, ჯაბა თქვი თქვენი სათქმელი და შეიძლება ვინმე თქვენ აქტივის თავი სადმე გაუტეხე ეს? ვინმე მაჟორიტარობის კანდიდატი? კორცხელის მერე ამის ლაპარაკი ახლა ცოტა. კორცხელი არ გვახსოვს. რომელი კორცხელი? იმის კორცხელს გიწყობთ ყოველდღე გაწყობთ ახლა. რო ერთი წუთი კორცხელი იყო ახლა თქვენი ხელისუფლების შეერობა. თემას არ გადაუხედავთ. არის საკურიშა. ბატონობეს 2012-ში მეგობრები 5 წელია პოლიტიკურებაში მისაუბრობ. რო გახსოვთ? გუში მე ვიყავი იმ საფუათა მისული სადაც ზედა 40-ში წინ დაკრძალა 15 მოკოლიშვილი ეგება დაუბრუნდეთ ებს. კარგი, კურდღელაურზე თუ გინდა არ გვინდა გაქცევა პასუხი. ჩვენ სათქვამზე კურდღელაურზე თუ გინდა გაქცევა მერე. თემას არ ავწნე. დაუბრუნდეთ თემას. თუ შეიძლება თემებს არ გადაუხვიოთ, რომ იმდენ ფაქტს მოვიყვანთ დამიჯერეთ, რომ თავდახრილები და ნამუსაი ახტილები გახვალთ ამ სტუდიიდან დამიჯერეთ. შეგწყვებათ. ძალიან შეგწყვებათ. ძალიან შეგწყვებათ. კიდევ ერთხელ გაგაშაუბროთ. მე რაფერს ვერ გაგვაშნიშებ. ბოტასების ქურდი ყავდათ გენერალური პროგრამაში. რისი? ბოტასების ქურდი ყავდათ გენერალური პროგრამაში. რა სასაცილოა? და კითხულობთ რაღაცების გასაგებია. რას ნიშნავს? რას ნიშნავს? არ ჩავეთ. რა შეიძლება? რა შეიძლება ლაპარაკი? რა? ყვილია? ბესო. ყვილია? ძარბას უპასუხო. აი მე მაი ზეპირად ვიცი ეხა ვი. უკაცავად. კრიმინალზე. ვინ რა შეიძლება? ყვილია თქო რა თქვი? ბატონობესო. ბატონობესო. ერთი წუთი და ბატონო ჯაბა. კიდევ ერთხელ ვიტყვი.
15 და ფიშერება ვისარგებლებ. მოუკლეს 15 წლის ბიჭი და მან თქვა რომ ეს იყო მისი ერთადერთი შვილი. მოდით მიუბრუნდეთ კრიმინალის თემას. კრიმინალია როცა 20 წლის სტუდენტი პოლიციას ადანაშაულებს ცემაში. კრიმინალია როცა ნარკოტიკების ჩადებას ღიად უპირისპირდებიან ადამიანები. გადავიდეთ რა თემაზე თუ შეიძლება. პირველ რიგში დარბასთან მიმართებაში გავაკეთებ ესეთ განცხადებას რომ ბატონმა ბძანა რომ თურმე პოლიპატიმრებს და ამნისტიურებულ პატიმრებს დაუბრუნდეთ. არასოდეს არ გამიგია თქვენგან ამ ბოლოს მითუმეტეს, როდესაც კრიმინალის მატებასთან მიმართებაში საუბრობთ 2003 წელს 1230 კრიმინალი სააკაშვილის შეწყალებული ადამიანი. ხუთ თვეში შეიწყალა 1230, არ ვიცი ალბათ დაქირავებული თანაშემწეების თუ რა ქვია სპეციალისტები მოიყვანდა ამ ადამიანსაც ამუშავებდა დავამთავრებ თქვენ როგორ ჩანს ზიად ვაცადოთ არ არ გამოვა ესეთ ისე არასოდეს არ ლაპარაკობთ ამ თემაზე რაც შეეხება ამნისტიის პროექტს და იმ პოლი პატიმრებს მე მგონი იქ სადაო არაფერი არ უნდა იყოს იმიტომ რომ სულიად გამჭვირვალე ჩატარდა ეს პროცესი პარლამენტშიც გავიდა არაერთ კომისიაზე განხილვაზე შემდეგ პლენარულ სტომაზე გავიდა და თქვენც იქ იმყოფებოდით ნაცმოძრაობას და საზოგადოებას და არასამთავრობო ორგანიზაციები და აბსოლუტურად ყველა იყო თავიდან ფეხებამდე ბოდიში ამ სიტყვისთვის ჩართული თემი საზოგადოება იყო ამ პროცესში და მართლაც პოლიტიკური ნიშნით იყვნენ დაკავებულები ეს ადამიანები. ქალბატონენგან ძალიან გული მტკივა, როცა 16 წლის ახალგაზრდას კლავენ ქუჩაში. ძალიან გული მტკივა, როდესაც პოლიციელი ვიღაცას ურტყამს. ოღონდ პოლიცია არა, ერთი რიგითი პოლიციელი ამ შემთხვევაში. ის დაძირალა, რომელსაც არ აქვს პატივისება, შეიძლება. ის დაძირალა ადამიანი, რომელსაც არ აინტერესებს არაფერი, არც სახელმწიფო, არც ხელისუფლება, არც ჩვენი პასუხისმგებლობა, არც საზოგადოება. ესეთი ადამიანები პირველი მტერი ვიქნებით ყოველთვის მეფირადად და ჩვენი გუნდი კე საბურთალოს პოლიციას აი სამი კვირის ჩაგდებით ადანაშაულებენ ზეწოლაში როცა პოლიციას გაგცემ გასაგებია აბ ჩვენ ხო არ გიყვარს როცა ჩვენი თვითმხილველი დავაზავებ და გაძლევთ სიტყვას ჩვენი თვითმხილველი რეპორტაჟი ანონში იყო ჩასმული რა თქმა უნდა მე მის სახელს დაგვარს ვერ ვიტყვი ამბობს რომ პირადად განაცხადა შინაგან საქმეთა სამინისტროში რომ დანაშაულებრივი ჯგუფი არსებობს ზარცვავს ხალხს და შინაგან საქმეთა სამინისტრომ სრული იგნორი გაუკეთა ამას ამაზე ვისაუბრებ მაგაზე ვსაუბრობ ზუსტად ქალბატონო ინგა კიდევ მაგას ვიწყებდი რა ზუსტად რა პიროვნულად წერი ვიქნები მე პირადად და ჩვენი გუნდი მსგავსი ადამიანების და მსგავსი ნარჩენებისგან რომლებიც არიან ჩარჩენილი თავიანთი მენტალიტეტით აზროვნები წინა ხელისუფლებაში გავწმინდავთ შსსსაც და აბსოლუტურად ყველა უწყებას ეს იქნება უდაოდ და დამიჯერეთ რომ მერწმუნეთ რომ ხელისუფლების პოზიცია და თავარი ცი რა არის აი შეურაცხყოფა აი რაზე მткиვა მე პირადად გული ყოველთვის მიდის რაღაცა ვაჭრობა, ვიღაცა რაღაცა სადღაცა უბედურება რომ მოხდება ამ ადამიანებით და პოლიცია არის ცუდი. მთლიანად პოლიციას, პოლიციელის მუნდირი არის ყოველთვის რატომღაც შელახული და მე მგონი საზოგადოებაც ატყობს ქალბატონია თქვენ დამეხახვებით პოლიტიკური პოლიცია დღეს საქართველოსში არ არსებობს და არ არის გესტაპო. აი ხა ბათუმში აჭარაში პოლიცია აჭარაში არ დაარტყა, არც ამ თავი არ მიარტყა. ხვალნათლივი მაგარი ხალხი ქალაქი გადაწეს. ნიკა გამექცევა გადაწეს. რა თქმა უნდა, ფელი ქალაქი გადაწეს. რა უნდა აუნა ჩაგვეხოთ როდესაც მე მე რას ნიშნავს რას ნიშნავს ადამიანის სიცოცხლე რა თქმა უნდა მირჩევნია რას ნიშნავს აგურს რას ნიშნავს ანუ ფელი ქალაქი უნდა გადაეცეს ბატონო გიო რას ნახევარი ხო გადაწეს რას ნიშნავს 6 საათი ქალაქს არ დაგხვდით 6 საათი ქალაქს 6 საათი ქალაქს არის პროსტა კიდევ ისევ ჩვენი გუნდი ახალისებდა ჩვენი გუნდი ჩვენ ახალისებდა ჩვენი გუნდი ახალისებდა ფელი ღამეები კეთდებოდა განცხადება ფელი ღამეები კეთდებოდა განცხადება ჩვენი განცხადებები ჩვენი რაიონი ორგანიზაციები ჩვენი გავშით ასახა ადამიანები არ დაინტერესებული იყო გავშით ასახა კარგი მე ყველას განოვაცხადებ მალე მაშინ უკაცრავად უკაცრავად მარტოდა ხალხი გამიწევა მეგობრებო, დანაშაულებრივი კრიმინალი მოიყვანეთ. შეიძლება რომ ჩაიდინოს. შეუძლებელია ამ რეჟიმში უმოქმედება ჩაიდინოს. კარგი, ეს არა. ეთესო ხელისუფლებაში იყო. თეთრი მანდილი არ მაქვს. თეთრი მანდილი არ მაქვს ეხა რო ჩავაგდო. ერთს გეტყვით, როცა ოთხმაში საუბრობთ, არაფერი არ ისმის. ნიკა ქავთარაძესთან მინდა რომ გადავიდეთ. გასაკვირველია თქვენ თითოეულს ასევე ლალის და ზვიაც. ნიკა ბოდიში
ver mogeți sitcua, mă mai interesează tkueni toali danahuli dghevandeli realoba. Mă rato utkhari jabas, mă mas beuri tselia vichnob da is qoveltvis ghia iqo ase temaze oponirebistvis iqo qoveltvis mzad, rotsa akhalgazda bich politsias tsemda, rotsa darbeva iqo, rotsa vigats khelket surtkhavda, rotsa politsielebi jurnalistebs tsemnen, rotsa 15 წლის ბავშვს ყავდნენ. ერთი წუთი ჯაბა მაცადე. ასუხი გამეცი. დღეს ეს ადამიანი უკაცავალი არის. მე პოლიციაზე დღეს ვაპარაკობ, იმ პოლიციას ვიღაც აშენებდა საჯარო მოხელე. მიჯდა და აშენებდა, აკეთებდა. მადლობა. ისევე როგორც სხვა ყველაფერს და ბატონო. მიკა ქავთარაძეს რატომ დაუსვა? ამისათვის მაგრამ. ეს შეკითხვა უკაცავად. დღეს ეს ადამიანი ის ბატონი მაშინდელი აშენებულია, რომელიც თქვენ თორს გადაგდეთ. ბატონო ბესო, მადლობა. დია ხაი ხა გადაწესე. ჩვენ აბა რა, ჩვენ და ჩვენ მე ვიდი როცა გეუბნებით მე Ucațava, criminogenul situația rogoria cu ecanași. Didi madloba. Mere da, da, nașa ule pe îngirceam, scheli suple bastardarii. Ce-mi tu-i stavari probleme? Didi madloba, inga, momițuie, ne de daru, am deni canu era pe urtkii, da, didi madloba. Tavari, uțe bitu e tramis rom, handa ham picrop holne, rom, area pe ni saier to mizani era, cartul politico se vizda gulind kiua, rogor sam cu ecanis mo calakes, ar შეიძლება რომ რამე ერთი რაღაცა მაინც არაერთიანებს. Აი, შეიძლება მაყურებელს რჩება ეგეთი დამოკიდებულება, რომ ესენი არიან ერთმანეთის მართლა მოსისხლენტრები და საერთოდ არაფერ კავშირში არ არის, არაფერი სხვა, რაც შეიძლება მართლა მათ აერთიანებდეთ. Ეს გულწრფელად არც ერთ მხარეს არ ვიცავ, ორივე სამ შემთხვევაში გაკრიტიკებთ, მიიღეთ მეგობრულად თუ შეიძლება. Ეხლა რაც შეეხება კრიმინალურ სიტუაციას, სიმართლე გითხრა, თითოეული ფაქტი არის ნებისმიერი ფაქტი, რომელიც ჩვენამდე მოდის და ძალიან კარგია რომ მოდის, რო ხდება ის ცუდია, მაგრამ ძალიან კარგია რომ მოდის, არ შეიძლება გავატაროთ, არ შეიძლება ამაზე გული არ გვეტკინოს, ან რაღაც არ აღვშფოთ და ასე შემდეგ. Თუმცა სიმართლე გითხრა, მართლა არ ვიცი სტატისტიკა, სამწუხაროდ არც პოლიცია ავრცელებს ამას, არც დაუშვათ სხვა რამე ორგანიზაციები, ამიტომ არ ვიცი სტატისტიკა. Თუმცა ვიცი რაღაცა ტიპის განწყობა, რომელიც არსებობს ქვეყანაში. Მე ვფიქრობ, ამას აქვს ახსნა კრიმინალის ამ მდგომარეობას. Პირველი, რაც შეიძლება ითქვას, არის ის, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან ცუდი ეკონომიკური მდგომარეობა, არც შედარებით ცუდი ან შედარებით კარგი ვინმესთან, წინასთან, ამასთან. Არა, უბრალოდ ფაქტი ავიღოთ, რომ დღეს ძალიან ბევრ ადამიანს უჭირს. Შეიძლება ორ წელიწადში ამ ადამიანების დიდ რაოდენობას აღარ უჭირდეს, მაგრამ დღეს უჭირს. Ანუ სოციალური ფორმა. Მე მინდა გითხრათ, რომ არა აქვს გამართლება კრიმინალს. საერთოდ კრიმინალს გამართლება არ აქვს, მაგრამ რაღაცაზე ხონდა ვილაპარაკოთ დღეს აქ. Ანუ მინიმუმ ხონდა ავხსნათ, რატომ შეიძლება იყოს კრიმინალი. Თითეული ფაქტი დაუშვათ ჩადენილი ან რაღაც ტენდენცია რატო შეიძლება იყოს. Მე ვფიქრობ, რომ ეს ეკონომიკური მდგომარეობა ადამიანებზე მოქმედებს, რაც ახლა არის. Არ ამართლებს მათ ცეოს, მაგრამ მოქმედებს. Შემდეგ მეორე ნაწილი რაც არის, მე ვფიქრობ, რომ ასეთი ეკონომიკური მდგომარეობა პირდაპირ ეხება პოლიციას იმ ნაწილში, რომ წარმოუდგენელია დაუშვათ ისინი იქნენ ინტენსიურად წახალისებული ამ ბიუჯეტით და ამ ფინანსური შესაძლებლობებით. Პრემიების სისტემა იქნება ეს თუ ასე შემდეგ. Რეალურად მე ვფიქრობ, რომ პოლიცია დღეს არის დემოტივირებული. Am ნაწილში რომ იციან რომ დიდი ხანი მათ ფული ბევრი არ ექნებათ და მეორე ნაწილი კიდე რასთავარია. Პოლიციის დემოტივაცია ჩემის აზრით, ჩემი ასე ვთქვათ დაკვირვებით ხდება შემდეგი მიზეზის გამო. Პოლიციელებს უწევ თავისი დიდი ნაწილი დროის დახარჯვა ისეთ რამეზე, რაც მივალიქამდე, რაც არ არის მთავარი პრობლემა ქვეყნისთვის. Პირადი მაგალითის დონეზე შემიძლია გითხრა და ზოგადადაც არ შეიძლება პოლიციელი რო ხდება ადამიანი, ის არის ალბათ მისი მთელი სურვილი, მარტო ხელფასი ხო არ არის, ანუ ის არის მებრძოლი სამართლიანობისთვის, ხო? ეს არის ადამიანი, რომელმაც უნდა მოსახლეობას აარიდოს უბედურება, აჩაღობა და ასე შემდეგ. დღევანდელ რეალობაში პოლიციის თითქმის, რა ვიცი, ალბათ ძალიან დიდი ნაწილი, 80% რესურსი იხარჯება ახალგაზრდების ქუჩაში, დევნაში,
ახალ გაზდებში ნარკომოხმარებლების აღმოჩენაში მათი შემდგომი ცხოვრების გაფუჭებაში და ასე შემდეგ. Ამ დროს ჩადებასაც არ აქვს მნიშვნელობა, ჩადებაც ძალიან ცუდი ფაქტია, მაგრამ თუნდაც თქვენ საერთოდ არც ერთ არ გიმახვილებიათ ყურადღება იმ ფაქტზე, როცა ეს ხოფერია ამბობს, რომ თუ რაღაცას არ ვიტყოდი მე ისინი მემუქრებოდნენ რომ გეკნება ნარკოტიკი, რატომ? ხო, იმის გამო რომ ნარკოტიკის ფლობა არის იმ ხელად, ასე ვთქვათ, და სასჯელის რისკი, რომ ეს ამას იყენებს პოლიცია. ამიტომ პირადი მაგალითი მინდა გითხრათ, სხვა ეთერშიც მითქოს და უბრალოდ გეტყვით, მინდა რომ შენმა მაყურებელმა ციცოდეს. დაახლოებით აი ამ გადაყვანაზე, ასე ვთქვათ, მოშარდვის გადაყვანაზე, ხო? რომელზეც 18 მილიონი იხარჯება ზურაჯაფარიძის. დაახლოებით, მოდით ესეც შევხედოთ. დაახლოებით, აი წელიწადში ყოფილა 50,000 მოქალაქე გადაუყვანიათ. რაც დაახლოებით იმას ნიშნავს, რომ დღეში შეიძლება 140 კაცი გამოვიდეს გადაყვანილი პოლიციაში. რაც იმას ნიშნავს, რომ 140 ადამიანის გადაყვანას ხო ჭირდება ყველაზე ცუდ შემთხვევაში, რა ვიცი, 140 ყველაზე კარგ შემთხვევაში 40 ეკიპაჟი თავისი ორი პოლიციელით. Და რის გამო? Თან წარმოიდგინეთ, რომ ასეთი გადაყვანების პროცენტულობა მათში აღმოჩენილი ნარკოტიკების არის ძალიან დაბალი, ანუ 2/3 არის სუფთა. Чем пират მაგალითს გეტყვით, ოდესაც ქუთაისში 2 ცოტა მოკლედ ნიკო. აი, ჩემს საეთერო დროს. კი, გასაგებია, უბრალოდ აი მეც აღარ ვიტყვი მინა არაფერს. მესმის, მაგრამ 2 წარმოიდგინეთ, რომ 2 პატრულის მანქანა 10 საათის განმავლობაში გაცდა 4 სრულიად სუფთა ადამიანის, ასე ვთქვათ, როგორმე გაკრიმინალებაში. ეს არის მთელი პრობლემა. ეს ყველაფერი იწევს იმას, რომ შენ იცი, რომ შეიძლება ეხა შენობაში პოლიცია დგას, მაგრამ ის ეძებს ვიღაცას ეგება უპოვოს ბოთლი. საერთოდ არ აქვს იმას შენთან. შენ შეიძლება ისე გაიარო იარაღით, რომ საერთოდ პოლიციამ ვერ შემოხედოს. ამიტომ მოდით ესეთნაირად შეხედოთ ამ საკითხს. თუ ჩვენ გვინდა, თუ მთავრობას უნდა და როგორ შეიძლება არ უნდოდეს სრული დეგენერატები დაკომპლექტებულ მთავრობასაც აუცილებლად ენდომება ის, რომ ის ქვეყანაში არ იყოს კრიმინალი. უბრალოდ ამას ჭირდება ეკონომიკური, ჩემი აზრით, ამას ჭირდება ეკონომიკის გაზრდა. ეს არის ერთი უნდა ვთქვა, ერთი კითხვა მინდა რომ დაუსვა ოცნებას. ბატონო, მე თავი ჩაგრენა. ხო და ანუ აქეთ ამ ხარისხს და ისევ გადმოვა. რეალურად სახელმწიფო ფასდება მომხდარ დანაშაულზე რეაგირებით, ხო? სახელმწიფო შეუძლია თავი მოიწონოს ქვეყანას, ხელისუფლებას, როცა რეაგირებს ისეთი ტიპის დანაშაულზე, რაც იწვევს ხალხში პროტესტს. ჩადებები, სოფო. ჩადებები. სოფო შეიძლება? ინგა, ხალბატონო, შეიძლება? ერთ შეკითხვას დავსვამ პირიქით, კონ შეკითხვას, რომელიც თუ შეიძლება დაუსვით, ხო, არის, მე გირჩევთ უბრალოდ რომ დავუსვათ. ეხლა თქვენ რასაც საუბრობთ, იქიდან გამომდინარე, სახელმწიფო ფასდებაო ადამიანის უფლებების დაცვითო და დანაშაულის გახსნით, ხო? ერთი მითხარით. დავანებოთ ჩვეულებრივ დანაშაულებებს თავი. რომელი გახმაურებული ჩვენს მიერ დანაშაული 9 წელიო რო გვაძახებთ და გვეუბნებიან, გახსნეს ერთი მაინც გვითხრან ამ ჯდომმა ჩვენმა ოპონენტებმა, იმ 9 წლის 9 წელი ქონდათ, ხო? თუ გინდათ 2 წელი ქონოდა. ერთიად გახსნით დანაშაული. 7 ნომერი გამოიძიეთ? რას ნიშნავს? 26 მაისი გამოიძიეთ? რას ნიშნავს? თქვენ გამოიძიეთ? რა და რა და რა დაასკვენი? თქვენი მინისტრი რა შეშიშ? რა და ვანო გიოცა, ვანო მე რა შეშიშ? 1 წელია? 1 წუთი და რა დაასკვენი? ბატონო გიოცა რა დაასკვენი? საერთოდ ნინო დანაშაული პირდაპირ იყო მისი შვილი ჯაფული უცხოთა. და 7 ნოემბერში ოქტომბრის რევოლუციის დღეს ცენტრალურ გამზირს თქვენ თანამებზოლი იყო ნინო ბუჯანაძე. ეგეც აღარ გახსნით? ერთი წუთი რა არის ბატონობეს თქვენ თანამემდებრობაში 7 ნოემბერს იყო გაწო ხო ერთი წუთი 7 ნოემბერს ერთი წუთი 7 ნოემბრიდან დაუბრუნდეთ 23 მარტს სამაგუნდეში ოდესაც ხელმა გაიხსენეთ სამი წელი ერთი წუთი ალიებით გაიხსენეთ კოსტავაზე ალიებით გაიხსენეთ კოსტავაზე ალიებით გაიხსენეთ სამი ნიშასტექსი ალიები ლაპარაკეთ ზაკლებს თქვენ ზაკთით მაგრამ რას ახლა მე გავჩენ ალიებზე და ალიები პეტიცია იყო სამი როგორ ჩაგვესვა ის ციხეში ვინცხავს ხოცავდა რა და ეგერაც არის რა ეგერაც არის რა ხო და ყველას გაეცა ყველა მიიღო თავისი პოლიტიკური პასუხისგებლობა ყველა კრიმინალი ყველა კრიმინალი და ყველა დამნაშავე უნდა დაისაჯოს თქვენ ევანგელი ხელისუფლება არ ჯიტ კრიმინალებს უნდა დაისაჯოს და ევანგელი კრიმინალებს არ ჯიტ დამნაშავეებს ვერ მიახსენეთ ხო ყველა მიახსენეთ დასაჯდანაშავე ის თქვენი ხო ხალხს ხოცავდა რატო? იმიტომ რომ დაიჭრა. რატო? რატო?
Da, brundit, pida, pireter, și mocnet, imedi, maxot, hubis, gare, și gavi, blitam, blocks, sopo, horguani, dau, cea greco, la zemeta, da, sopo, stan, minda, gada, uite, șek, it, huicem, de calbato, lali, da, zuia, de gismen, sopo, me minda, tchovo, trevandel, real, ok, trevandel, zuia, minda, vilo, parako, mi ar minda, rom, tkwenga, romeni, mezgan, asklet, ili, momečuenos, da, mi tu metes ratom, mi tu metes ratom, ak, practic, ce am zgarda, ola, politicul partii, s-ar mongas. Me simt că am văzut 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 că ძალიან არასასიამოვნო, აი რასაც ახლა აქ ვუყურებ. Ანუ ის რომ მათი პოზიცია ოფიციალური არ ჩანს. Მეორე, რაც ძალიან ძიმე ამბავი მოვისმინეთ, მე არ ვიცი, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ პროკურატურამ ფაქტს გამოიძიებს, ისევე როგორც გამოიძია გვას ჟურნალისტი გასვიანის მიმართ ძალადობის ფაქტი და კონკრეტული დამნაშავე პირები გამოავლინა და პასუხისგებაში მისცა. დღეს გამოშვებულები არიან, თუმცა ჟურნალისტის თანხმობით. რა თქმა უნდა, მაგრამ ეს სასამართლო წყვეტს ამას, ჩვენთან სასამართლო წყვეტს ამას, დამთავრდა ეს როცა პოლიცია, პროკურატურა, სასამართლო ზურაბადეიშვილის ქვეშ იყო და ერთი ადამიანი წყვეტდა, ვინ იქნებოდა Să adică nebuda, am deni chani, nebuda, da, rasa șelit. Este dam taur de estro. Amitom da șeve gu, tamas, mutsem bulobaris. Asta ti, rom sa sa marto scot, ca de scot ile bas meșele, ba uzdatit eliminda, vigața, ragața, mișcili condes, procurorii rovar, ma grem sa sa marto ca de scot, ras misem, scheras tu uzdat. Vorba te este mutsem bulobari. Tu ce am gândit, scot standard, am zis la pareche. Tu la pareche, opta, e ham, șem, tu vas, da, liam nișno lovani, aris, da, liam didime, di macron, tu când rogur sa ia ham, tema za sa obrot, mi ho, mi tamas, da, gașu, kebat, smohte, ba imis, da, გავარკვევთ რეალურად რა მოხდა ვაკის პოლიციაში, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია და ყველაზე მნიშვნელოვანი არის, კაი დაასრულე, ძალიან დამეჩაგრეთ და ყველაზე მნიშვნელოვანი ფასდა ბატონზეა. Არა, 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 მოიცათ ერთი წუთით, იმიტომ რომ რამდენიმე თემაზე მაქვს, მეც მინდა ახლა უსმენ რა ყაყას მე რა დავაშავე, ვერ ბარიტონი არ მაქვს და ვერ ვაჯობებ. Მოკლედ, რაც შეეხება მთავარი რაც არის პოლიციამ, თან ყველაზე მეტად ვინც არის დაინტერესებული და ვინც უნდა იყოს და მგონია რომ დაინტერესებული ამ ფაქტი, ასეთი ტიპის ფაქტის გამოძიებაში არის სწორედ პოლიცია, იმიტომ რომ ყველაზე მეტად ჩვენ აი ასეთი ასეთი რაღაცა ერთი მე უშვებ იმას რომ შეიძლება სადღაც ვიღაც არაკეთილს ინდესი არსებობდეს ყველგან და ყოველთვის შეიძლება არსებობდეს ასეთი რამე მაგრამ ამ სკანდალში ეხება ვაკეს საბურთალოს პოლიცია მე რამდენე და არავის არ დაუხელებია პასუხისმგებლობის კი გასაგებია სულ არის დავასრულებთ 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 ადვოკატიც იქნა ნაცემი ზუსტად ვაკეს საბურთალოს პოლიციაში ხო ანუ და ამ შეხებაში შინაგან საქმეთა მინისტრის არასრულწლოვანია შინაგან საქმეთა მინისტრი არ არის პასუხისმგებელი სოფო იმას რომ რაღაცა ვერ არის კარგად. Იმაზე რომ ადამიანებს ეუნებია რომ ეხა მე შენ ნარკოტიკი ჩაგიგებ. Ინგა, ეს არის რიტორიკული კითხვა. Არა, იმიტომ რომ პასუხისგებელია, ცხადია პასუხისგებელია. მაგრამ რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, მაგრამ მე ვლაპარაკობ კონკრეტულ პოლიციელ, ანუ პოლიციელზე, კონკრეტულ პოლიციელზე. Ჩაიდინა კონკრეტულმა პოლიციელმა დანაშაული. Არ ვიცი, ჩაიდინა, დაუშვათ ჩაიდინა. იძიეს პროკურატურა, არსებობს გენინსპექცია, პროკურატურა, სასამართლო. Იმიტომ არის ბალანსი მნიშვნელოვანი, იმიტომ არსებობს ქვეყანაში ეს სხვადასხვა უცხება რომ თუ სადმე არაკეთილს ინდისერი ვიღაცა გამოჩნდება პოლიციაში იქნება თუ პროკურატურაში მოხდა მაგალითად ირაკლის ამბავი 20 წლის სტუდენტის და ამ წუთამდე არაფერი არ არის გამოძიებული ჩვენიერია 2 წელია არა 3 წელია იძიებს პროკურატურა გიორგი ქადაგიძის მიერ ჩადენილ დანაშაულს მძივარ და ველოდები როდის გავა მე როგორც დაზარეული მხარის წარმომადგენელი როდის დაასრულებს მე მესმის რომ მაღალი სტანდარტი
ხალხი ამას ნიშნავს, რომ გამოძიება შეიძლება გაგრძელდეს 3 თვე, 4 თვე, ტკიცებულებები უნდა იყოს შედგენილი და არა ისე რომ ერთი კაცის აღიარებითი ჩვენებით საკმარისი იყო. ეხლა რა შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან მტკივნეული მე ერთი თემა მინდა. კარგი, თქვით და გადავდივარ აუდიტორიას. როდესაც ვაპარაკობ პოლიციაზე და რაღაცა კრიმინალზე, რომელიც არსებობს და ძალიან მტკივნეული მე უსამძიმრებ ოჯახსიმ, რომელსაც დაკარგე შვილი და აქ რაღაცა არ მომწონს ტენდენცია, რასაც ვაპარაკობთ, კიდევ ერთხელ გავარ ნიკას არ მოეწონება ეს ამბავი, როდესაც მიდის თითქოს ყველაფერი მის ბრალია, რომ ნარკოტიკების ლეგალიზება არ ხდება. Titkos ese xteba, es ar mesmis. Anu turme sva sakmi ara. Me ris rats rasa zalyan zalyan ar momtsons es qualaferi, rasats ukhurep ekhla. Da ai romantizatsia tven etakhveli gatondos. Tven sakhli Georgis, kho? Rom ai ragatsa tipis romantizatsias ukhurep, turme kluburi narkomania ragatsa cool ambavia. Da ragatsa zalyan didi bodishi. Ara kalbatonosopo. Zalyan didi bodishi. Cool ambavi ki araris. Ara kalbatonosopo. Ara zalyan didi bodishi. Ara ra bodishi katso raslaparak. Ara arastornobas laparak. თქვენზე არ ლაპარაკობ. Არა, არა. თქვენზე არ ლაპარაკობ. Არაფერი რომანტიზება არ ხდება. უბრალოდ საუბარი არის იმაზე. Თქვენზე არ ლაპარაკობ. საუბარი არის იმაზე, რომ 8 წელი არ შეიძლება ადამიანს მოუსაჯო. ჯერ ესეთი წერა. არა, სხვა რამეს გეუბნები. წერია კანონში მესმის, მაგრამ კანონში ადრე ეწერა, რომ ადამიანები უნდა დავხოცოთ იმაზე, რომ ქვია კონცონზე. გავიგე ბატონოსოფო. გავიგე ბატონოსოფო. პოლიცია დამასრულებინე. რა გაიგეს მაშინ? თქვენ პოლიტიკოსი, თქვენ მჭიდებათ ხმები და ყველაფერზე მიდით. არა, ვერ ხმები არ მჭიდება, ბატონო ხმები რომ ჭირდებოდეს მე ვიტყოდი ეხა სისულელეებს აქ. არა, სისულელეს კი არ ვაპარაკობ, ქალბატონოსო. კანონში წერია რომ შეიძლება. კანონში რომ წერია. 300 აბისუბოტექსი როცა გიდებ შენ არ ახარ ჩამოყალიბებული. ნებისმიერზე ვიყავ. არა, ეგ ეხა სხვა საკითხი არის. მოდით არ გვინდა რა ეხა ქალბატონოსო, წერან იურისტის პოზიციით ლასა. ვისაც 8 წელი მიურსაჯეს. 8 წელი ვისაც მიურსაჯეს. 300 აბისუბოტექსი. იმას რა უწელი? არა, იყובה. ეს არა, ეგ ქალბატონო იყო. 8 წელი თუ არის მაშინ უიყובה. ქალბატონოსო, ხო იურისტი და იურისტი რო ხართ, მოდით მაშინ თქვათ ესეთი რაღაცა. მაგ ადამიანს მიუსაჯეს შენახვის და მოხმარებისთვის. 8 წელი. კანონის შესაბამისად. კანონის შესაბამისად, მაგრამ ქალბატონოსო, კანონები იცვლება. ქალბატონოსო, კანონები იცვლება. ცოტა ხნის წინ კანონი ქალებს აძლევდნენ უფლებას არჩევნებში მონაწილეობის. შვეიცარიაში მაგათ 40 წლის წინ. ვიცი? ანუ კანონი თუ არ შეესაბამება ადამიანურ ყოფას, ხო უნდა შეცვალო. გასაგებია. ხო და ის ყოველთ აქვე და მაცალე თუ შეიძლება მაგარი. არ ხართ აქ შეცვალო. რაცაა? თქვენ არიცით წინასთან, თქვენ პოლიტიკოს მარიცით მე რიცით ხმამიდა. საიდან იცით? და მე გეუბნები თქვენ რა გეუბნები? თქვენს დაგაგზავნებით. დამასრულებინეთ თუ შეიძლება. მე არა ვარ პოლიტიკოსი და თქვენ არ მოგცემთ ხმას, იმიტომ რომ ერთი წუთით კანონი უნდა შეიცვალოს. მაგრამ კანონი უნდა შეიცვალოს რატომ? და რისთვის? და რა ყოფა უნდა გააუმჯობესოს? დიახ, ნარკომანი არის ალბათ ყოფი. მე ჩემი ხმარწმენით ასე. ნარკომანზე არა, ძალიან. ხმარები დამარებით თავი თუ შეიძლება. გავიგე თქვენი პოზიცია. რა შუაში ნარკომანი, ქალბატონოსო. კაცო, მე ხომ რაზეც მინდა დამოყარებინეთ ლაპარაკი. მაინცაც იმაზე უნდა ვილაპარაკო. შუაში ნარკომანი, რაზეც მინდა იმაზე ვილაპარაკე. თქვენ არ ხართ ამ გადაცემის ავტორი, მაცალე ცალბარი. დაასრულეთ. ინგა, ნუ რა, არ ვიცი. ქალბატონოსო, ხა თქვენი ემოციებით რა გინდათ ხა? დიახ, ემოციები გაბრაზებული ვარ თქვენზე. პოლიტიკოსები. ჩემზე თქვენ გაბრაზებული უნდა იყოს ქალბატონოსო, ამაში უდიდესი ლოგიკა. არ გინდა ხუბი ხალხო, არ გვაქვს დრო. დრო არ გვაქვს. დიდი ხანია უკვე გისმენსო. დიდი ხანია უკვე არ ვარ პოლიტიკაში. და ხა რა პარტიების ცვლილებებზე თქვენ ლაპარაკობთ რაღაცა. თქო თქოს აგო ხარამოდოთ ხა. არიგეთ მეც ვიყავი პარტიის წევრი, მაგრამ დღეს ისევ დაიგომეთ ხა. ეს არის ისა თქვენი კომპრომატები. ერთ შეცდომას ყველა სტუდიაში ხართ. თქვენ როგორ ლაპარაკობთ სტუდიაში ხართ ხო რაღაცა. იტყუებით ა თუ შეიძლება სოფო დაასრულებს. რაც შეეხება, რაც არ მომწონს, აი როგორც რასაც უყურებ, როცა არის ლაპარაკი პორმაზე. ნარკომანი ჩემი წარმოდგენი კარი ავამტყოფი. და მე მინდა რომ ჩვენ ნარკომანებს ვუმკურნალოთ. და მე მინდა რომ ნარკომანები მეტი ბევრნი არ ყვნენ ქვეყანაში. მე წავიკითხე ცოტა ხნის წინ, იყო კვლევა. იმიტომ რომ მე ეს თემა მაწუხებს და არ მჭირდება პოლიტიკური ქულები ჩაწერა. დავა არა, ამდენი არა, არა, როგორ არა, ცოტა. ინგა, მაშინ აღარ მოვამატე თქვენ გადაცემაში, თუ არ მათქმევნებთ ის თქვაც მინდა. არა, თქვენება სოფო მოხალ თუ არა, მე მგონი რომ არ მომიყენებია მე თქვენთვის შეურაცხყოფა. თუ შეიძლება დავთვალოთ, გასაგებია, თუ გადაცემას აქვს თავის ქრონიკა. გასაგებია, გასაგებია. მოკლედ მე წავიკითხე, იმიტომ რომ მე მაწუხებს რეალურად ამ ადამიანების ბედი, იმიტომ რომ მე ოჯახის წევრები მყავს დაღუპული და მე ვიცი რას ნიშნავს, როცა შენ ყავს ახლობელი ადამიანი, რომელიც გიყვარს და დაიღუპება, იმიტომ რომ ის არის
ის მოიხმარს ნარკოტიკს და ეს არის ძალიან ძიმე ჩემთვის. Მე იმ თაობის ვარ, ჩემი კლასელები, ჩემი მეგობრები ნახევარი ომმა წაიღო ნახევარი ნარკოტიკებმა და წამალმა და ძალიან ძიმეა ეს ჩემთვის და შეიძლება სუბიექტური ვარ და ემოციური. რაც შეეხება ნარკომანებს, დიახ, მე მინდა რომ შემცირდეს მათი რიცხვი, ამიტომ მათ უნდა ვუმკურნალოთ და მე მჭირდება პოლიტიკა, რომელიც ამას ყველაფერს შეამცირებს და ეს ადამიანები არ იქნებიან დაჩაგრულები, მე ეს მჭირდება, მაგრამ საჭირო ამისთვის 8 წელს 4 წამდე ჩამოყვანა თუ არა ამაზე მინდა ვიმშელოთ. მე ლაპარაკობ თუ შეიძლება კიდევ თუ შედამა თუ შეიძლება ამ თემაზე მინდა საუბარი. მე წავიკითხე სტატისტიკა, რომელიც კვლევა, რომელიც გამოაქვეყნა ცოტა ხნის წინ პროკურატურამ ამერიკის იუსტიციის დეპარტამენტის დაფინანსებით ჩატრიკულა. თქვენ იცით რა მხელა არის პროცენტი, ანუ იმ ადამიანების, ვინც პირველად მოიხმარა ასაკი, იმ ადამიანების, ვინც პირველად მოიხმარა. იცით რამდენია? 34% არის 10-დან 17 წლამდე, ვინც პირველად მოიხმარა ნარკოტიკი. 42% არის იმათი, ვინც 17-დან 24 წლამდე მოიხმარა პირველად ნარკოტიკი. ჩვენ ხთობის რას ვაპარაკობთ, რომ 10 წლიდან 24 წლამდე ასაკში ადამიანები პირველად მოიხმარენ ნარკოტიკს. და ჩვენ მე მაგით რა დასკვნა არის? დიახ, თქვენ მაინც გამიწვით. მე ვაპარაკობ ამით ხო დასკვნა საკეთებს ქალბატონის სოფო. დღეს ხო ყველაზე მკაცრი ნარკოპოლიტიკა გვაქვს, ინგა. დამპირობებში ამბობს ქალბატონის სოფო, რომ ბავშვები მოიხმარენ. ამაზე მკაცრი ხო ვეღარ იქნება ნარკოტიკი. მე არ ვლაპარაკობ მე გამკაცრებაზე. მე ვლაპარაკობ იმაზე, რომ საჭირო არის ისეთი მექანიზმების მოფიქრება, რომ ისეთ რაღაცაზე უნდა ვიმუშაოთ, რომ მე შემცირდეს და მეტი იყოს პრევენციაზე. სხვათა შორის. კარგი. მე მჭირდება, რომ იყოს მკაცრი პოლიტიკა. სოფოს მინდა, არ მინდა ამ თემაზე გაგრძელება. უკაცრავად სოფოს მინდა ერთი რამ ვუთხრა. მე არ მინდა რომ რაიმე გეწყინოთ ჩემგან, უბრალოდ ქრონომეტრაჟი შეგახსენეთ მეტი არაფერი, მე თქვენ ძალიან დიდ პატივს ვცემ და იმედია პირდაპირ. მე მესმის, არჩენ არ გინდა სიძე ხავდეს ნარკომანი, ხო არ გინდა მითხარი, მისი ახსნა და არ მომ. ხო გესმის? ანუ მე გუსმე რაღაცას, რომ თურმე მარიხუანას რო ეწევა ვიღაცა ტიპი, ეს კარგი ამბავია, საიდან მოვიდა ეს? გერმანია არის სოციალური პოლიტიკის გამტარებელი ქვეყანა. 4 მთავარი თემა აქვს. ერთ-ერთი არის სოციალური ქვეყანა არის. უმუშევრებს ხელფას უხდის და სოციალური პოლიტიკა აქვს მან. ძალიან დიდარი და განვითარებული ქვეყანა. არ არის მანდ მარიხუანა დეკრიმინალიზებული? არა. უბრალოდ არ იჭერენ ქვეყნოს ხალხს. მარიხუანაზე ვისაუბრებთ სხვა გადაცემაში და სოფო ძალიან საინტერესო რესპონდენტი აღმოჩნდა. ზუსტად გაძლევთ ესე თანაბარ დროს ორ ორ წუთს დაუბრუნდეთ ისევ იმ თემას, რომელზეც ჩვენ წეღან ვსაუბრობდით, კრიმინალი. ზვიად, თქვენი აზრით, სტატისტიკა, რომელიც როგორც შინაგან საქმეთა მინისტრმა პარლამენტში გამოსვლისას თქვა, დავიფიცო თუ დავიგინო, რომ ესეაო, რატომ გადაიქცა სადაო თემად? ანუ რეალურად ამ სტატისტიკით ხდება დანაშაულის მიმალვა რეალური რაოდენობის, თუ ეს არის ჩვეული წესი? შეიძლება რა თქმა უნდა კიფასუხებს და ზუსტ დროს გინაწილებთ ყველა შემდეგი იქნება ლალი ორიოდე სიტყვითაც მინდა უპასუხო ბატონ ჯაბას დიახ არა დებატის რეჟიმში არა რაც თქვენ ძალიან სტატისტიკასთან დაკავშირებით და ერთი მინისტრის მინისტრაც თქვა კიდე ეს ძალიან სამწუხაროა, როდესაც მინისტრი პარლამენტის წევრებს ვერ აჯერებს გინების გარეშე სტატისტიკას, ეს არის ძალიან ცუდი ფაქტი ერთი. რაც არის მეორე, რაც შეეხება სტატისტიკას, სტატისტიკა პირდაპირ გეტყვით, რომ ყალბდება შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან და ყალბდება არა სამინისტროში მინისტრის ოთახში დაუშვათი კომპიუტერთან, არამედ ყალბდება კონკრეტულ განყოფილებებში და მე ამის მომსწრე გავხდი სურამოდე 2-ოდე დღის წინ, როდესაც მე მობილური ვიპოვე და შემდეგ ეს მობილური მივიტანე პოლიციის განყოფილებაში თბილისში და როდესაც გოგონა გამომძიებელი, რომელიც ავსებდა შესაბამის დოკუმენტაციას, იქვე მაგიდაზე ედო გამოკითხვის ოქვი მოქალაქეს გამოკითხვის ოქვი, რომლისკენაც გავაპარე თვალით და წავიკითხე შემდეგი, რომ მოქალაქე წერდა დილით, როდესაც ჩამოვედი სახლიდან, მანქანის გვერდითა საქარე მინა დამხვდა ჩამტრეული, მაგრამ ზიანი არის უმნიშვნელო, არავის მიმართ პრეტენზია არ გამაჩნია. აი ეს იყო ის გამოკითხვის ოქვი, რომელიც გამომძიებელმა შეადგინა მოქალაქეს. ეს პირდაპირ მიუთითებს, რომ ეს ქალბატონი ძალიან ახლა
ჭყალებს შეთქოვდა. Დაკერეს დიახ, დიახ, ამ ხალბატონთან მიმართებაში მოხდა პოლიციის მხრიდან, ნუ დამუშავება ხალბატონის, შემდეგ ამ ხალბატონს დააწერიეს ის რაც დააწერიეს, რომ ეს შემდეგ არასახულიყო სტატისტიკაზე ჩამოეწერათ როგორც არა დანაშაული. მე ეს არა ზია დრო აღარ მაქვს. ხოვეთ მე. რამოდენიმე აი ბატონ ჯაბასო უპასუხო რა. რეჟიმში მიწევს დღეს მე მუშაობა. ერთი წუთი მაშინ მომეცი და დავიშვით. დავბერდი პირდაპირეთი და ასეთი წარმოუდგენელი რეჟიმი. თქვენ ბატონ ჯაბა როცა ამინისტია შეაპარეთ, წინა ამინისტიას ის საერთოდ თვალი იყო იქ მოხდა. ერთი წუთი ხოვეთ ხალბატონო. მე და გეუბნებით რომ დრო აღარ მაქვს. ერთი წუთი თუ შეიძლება რომ ვიღო. ინგა როგორც ამბობს ისე გავაკეთე. რა საეთერო დიქტატურა როგორც სოფომ და ამ არა ისე ყوار მიზომეც არა. ყურებს მაყურებელი გისმენთ კარგი. თუ ერთ წუთს მომცეთ მადლობა. რაც თქვენ ბრძანეთ ის 11 წლის ამინისტია ის იყო ნაკლებად მძიმე და მსუბუქი დანაშაულებებისთვის. მე ვაპროტესტებ დღესაც იმ ამინისტიას რომელიც მოხდა მძიმე და განსაკუთრებით მძიმე ჟარნალის ქონე ადამიანებთან მიმართებაში. ასევე თქვენ უსაყვედურეთ ოპონენტებს სახელისუფლებო კრიმინალის შესახებ. მე მინდა თქვენი ხელისუფლების სახელისუფლებო კრიმინალის სტატისტიკაც მაქვს ასევე წამოღებული და მინდა შეგახსენოთ თქვენი ხედია გაი აგერ ჩაგიკითხავთ. დიახ, თქვენი ხელისუფლების სახელისუფლებო კრიმინალია ბარბარე რაფალიანც. თქვენი ხელისუფლების სახელისუფლებო კრიმინალია მაგალითად დემურსტურუა სამტრედია. თქვენი ხელისუფლების, დიახ, აუცილებლად სახელისუფლებო კრიმინალია. მოდი დაგიკავოთ და წაიქოთ. პატრიარქთან დაკავშირებით გასპრომი არის თქვენი ხელისუფლების სახელისუფლო და შატბერაშ ისა, შპეტიშვილი ასევე, რომელიც შპეტიშვილთან დაკავშირებით ალბატონო ინკა, ეს ძალიან საინტერესო кейსია. შპეტიშვილი, რომელიც ორი წლის დააკავეს და მას ჩაუდეს ნარკოტიკები, ის გაამართლა სასამართლომ, რითაც აღიარა სასამართლომ, რომ მას ნამდვილად ჩაუდეს ნარკოტიკი. აი ეს არის თქვენი სახელისუფლებო კრიმინალის ატონო. ძალიან მწვავე იყო ზიად კუპრავას განმოსვლა. ერთი ყავთ მაგალითად, რომელსაც ჩაუდეთ ნარკოტიკი, ხევანდელმა სასამართლომ დაადასტურა, რომ მას ჩაუდეს ნარკოტიკი. აკაც შპეტიშვილი. აი მადლობა. დიდი მადლობა, ეს იყო ზიად კუპრავა, ლალია. მაგარი იყავით ხო? სამარაშენი ხო? ეს არის ფაქტი. ეგ არის დემაგოგია. ეგ არის დემაგოგია. ეს არის ფაქტი და იძახეთ დემაგოგია. კი, თქვენთვის არის ეს ფაქტი. კი, ფაქტია, კი, ასეა. კარგი, სამარაშენი გადათელილია. სამარაშენი თქვენი ხელისუფლების დროზე ხახო. ჩვენა გადაცემის დასაწყისში. ამ ხელანდელებაზე. გადაცემის დასაწყისში დავიწყავით. აპარატის ვათისაუბრო, მაგრამ ეს უსაუბროა. ხელანდელობაზე. მე ვუხდი, არ, როგორ გეკეთებათ? მე ვაპარაკობ, რაც არ მომწონს, რატო არ არის დღეს არ თქვი? შინაგან საქმე და სამწუხაროდ წარმოადგენ წარმოადგენელი და არის თუ ქვეყანაში. და არის? დაუსჯელობა. კრიმინალის წაქეზება არის თუ არა ქვეყანაში? თუ შეიძლება. დიახ, ხოლო მერაბიშვილი არ არის ქვეყანაში. დიახ, კეთახმები. ამაზე ვისაუბრეთ. დიახ, დაუსჯელობის სინდრომი არის. რამოდენიმე რა. ხოლო ეხა დარბაში ახალგაზრდა კაცმა სიტყვა. მე მას ვაძლევ და ლალია ფციაო. ჯერ ერთი წინასწარ ვიტყვი, რომ დავიღალეთ ამ თქვენ დაპირისპირებით, არც ნაციონალურ მოძრაობას წარმოადგენ, არც ოცნებას, არც თქვენ პარტიას. დავიღალეთ, არ გვაინტერესებს. თემა იყო სხვა და თქვენ სხვა რაღაცაზე ჩხუბობთ და ეხლა რაც შეეხება ჩემ რეპლიკას, ინტერაქციის ისა, ინტერაქტივის კითხვას რაც შეეხება. არასწორია. რაიცის ვიღაცა კახეთში მცხოვრება სოფელმა ჯემალმა გადატყავებული რო აქ თითები რაღაც ვაზის შეცხვით გაიზარდა თუ არა კრიმინალი. თუ არა მან თავის გარშემო. თუ არა სხვა რაიცის იმა ეს უნდა ვკითხოთ ეს უნდა იკითხოს შინაგან საქმეთა სამინისტროს უნდა ვკითხოთ ის არის კომპეტენტური გესმით? სამწუხაროდ მე ვიღაცა მე არ მონაწილეობენ. დიახ. გისმენთ? აი ზია დაგჭირეთ მოქალაქის საუბარი. ანუ და მეორე რეპლიკა მქონდა კიდე ის რომ დავიღალეთ ამ თქვენ დაპირისპირებით და თემაზე ვილაპარაკოთ. აი მადლობა. აი ახალგაზრდა კაცი მეც დაგიკრავ და შეიძლება და ამაზე გიპასუხებთ ინტერაქტივის შეკითხვაზე. რა საკვირველია? მართლა პასუხი უნდა მოგწეს შინაგან საქმეთა სამინისტრომ, თუმცა სამწუხაროდ მე არ ვარ ის ჟურნალისტი, სადაც შინაგან საქმეთა მინისტრი მიდის და ინტერვიუს აძლევს. რატომღა ჩემთვის შინაგან საქმეთა მინისტრთან ინტერვიუ ეს არის მიუღწეველი. ეს არის ჩემი პასუხი. მე ლალის მინდა დაუსვა ერთი კითხვა და შემდეგ მართლა ორ წუთს გაძლევ და უკვე დასასრულია ამ გადაცემის. ლალი, როდესაც თვითმხილველი გვიყვება, აი ხა ბევრი ვისაუბრეთ აქ შინაგან საქმეთა სამინისტროზე, რეალურად თქვათ რომ არც ჯაბა არის ამაზე პასუხისმგებელი, გარდა იმისა რომ თქვათ ის არის პოლიტიკური გუნდის წევრი, მაგრამ არავინ ციხეში სემინარზე ყავდა ხალბატონ ლალის არ უშვებდნენ ჩვენს ანახავს. ჯაბა დამასმენი. გავიგე ხალხო, მაგრამ დამასმენი ეს ხო მე ხუთე
წელი დაიწყო, ხო? Და ამიტომ ამ მეხუთე წლიდან გამომდინარე სოკუკაცა. ეს მომოკლეს კინაღა მის ვისი დედა არის. აი, ბავშმა თქვა ცოტა ხნის წინ ახალგაზრდა კაცმა მოგმართათ რომ თემიდანო ნუ ხვეცო და რა მოხდება რომ მოუს. ლალი, როდესაც ჩვენ გვეუბნება თვით მხილველი იმ ამბავზე, რითიც გავხსენით გადაცემა. ახალგაზრდა ბიჭი სადაც მოკლეს ნაძალადევის ტერიტორიაზე, რომ მე შევატყობინე შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომ არსებობს მძარცველთა დიდი ჯგუფი, მაგრამ რეაქცია ჰქონდათ ნული. Ამ შემთხვევაში თქვენი აზრით, ვისი პასუხისმგებლობის საკითხი დგება ზოგადად? Აი, ვინ არის ამ ყველაფერზე პასუხისმგებელი? Inga, ჩვენ არ ვიცით ჰქონდათ მიკროფონი. ჩვენ არ ვიცით რეაქცია ჰქონდა თუ არა ნული. ხა შეტყობინება გაკეთდა, დარწმუნებული გამოძიება ცოტა სხვა, ასე ვთქვათ, პროცედურები უნდა. ეს არ არის გაიქცე და იქ გელოდებოდნენ მძარცველები და დააკავო და წაიყვანო. რა თქმა უნდა, პასუხისგებლობა აქვს სამართალდამცავ ორგანოებს, უნდა გამოიძიონ, უნდა მოიკვლიონ, მაგრამ გუშინ შეატყობინე, გუშინ ეს ერთ დღეში ხო არ ხდება რა დამეთანხმებით, ამას დრო ჭირდება, ამას თვალთვალი ჭირდება, ამას დადგენა ჭირდება. მე დარწმუნებული ვარ ეხლა, რომ იქ არ ზიანო მძარცველები და არ ელოდებიან. ალბათ თქვენს დამეთანხმებით ამაში, ხო? მოიკითხოს თუ შეატყობინა, იმის შემდეგ შეიძლება განცხადებით ალბათ მიმართვა და გარკვევა იმისა, დაიწყო თუ არა გამოძიება. ფაქტი ერთია, რომ უნდა დაწყებულიყო. ამაზე ორი აზრი არ არსებობს, უნდა დაწყებულიყო და მე რატომ მე მგონი რომ ალბათ დაიწყებდნენ კიდევაც, მე დარწმუნებული ვარ. რა ვის ინტერესში უნდა შედიოდეს ასეთი ინფორმაციის დამალვა? მე მგონი არავის ინტერესში არ შედის ეს. რატომ უნდა დამალონ ეს ინფორმაცია? რატომ არ უნდა მოახდინონ რეაგირება ამაზე? არ მგონია რომ ასე ხდებოდეს. ამიტომ და კიდე ერთი მინდა სტატისტიკასთან დაკავშირებით, რომ დამალა შინაგან საქმეთა სამინისტრომ, დამალა გააყალბა. კონკრეტული მტკიცებულება რა გაქვთ იმისა, რომ დამალა ან გააყალბა? მიმართეთ წერილობით, გამოითხოვეთ მოძრაობას და უსვავ ამ კითხვას, იმიტომ რომ ოპოზიციის მხრიდან იყოს ინგა, ამას უნდა თუ არც მიმართეთ წერილობით, მოითხოვე, მიიღე პასუხი, თუ არ მოგცემენ კი ბატონო ბრძანეთა, აბსოლუტურად მართალი იქნებით, თუ სიყალბესაც აღმოაჩენთ ბრძანეთ ამის თაობაზეც და მართალი იქნებით. ესე ხო არ არის? გააყალბა, ვიყვიროთ და დიდი მადლობა ლალი. დიდი მადლობა. მე გადმოვდივარ უკვე აი ამ 4-ეულზე. ბატონო გიორგი, ორ-ორ წუთს გაძლევთ. თქვენ რას იტყვით? აი ახალგაზრდები ამბობენ რომ ქუჩაში გასვლის გვეშინია. მე ვიცი ხა ჯაბას პასუხი რაც იქნება, მაგრამ მინდა ვთხოვო რომ არ შეაწყვეტინო თქვენი ორი წუთი გეკნებათ. ანუ დღევანდელი სიტუაცია, სიტუაციიდან გამომდინარე, საგან გაშვა ეს სიტუაცია? შეუძლია ხელისუფლებას რომ აღკვეთოს, თუ ფიქრობთ რომ ამისი ძალა არ აქვს რომ დაუშვათ აღკვეთოს? აი ახლა რაზეც ლარის კითხე, მეტროდან დაიწყო ის ყველაფერი, ბავშვს აკეთიკიდან ხელი მოკიდეს, მეტროში აეკიდა ორი მძარცველი, შემდეგ სამი ჭრილობით იგი გარდაიცვალა. შევეცდები, ჩავეტიო ამ ორ წუთში. ჩემო პატარა მეგობარო, ერთ პატარა პასუხს გაგცემთ, რაც წეგან თქვით, რა იცის ჯემალი სოფელში მაგალითად. აი ვანში მაგალითად ჯემალი მიცის რომ გუშინ მისი მეზობელი დედაშვილი, პატარა შვილი და დედა დააუთოვეს, სამართებელი გადაუსვეს ყელში. მაგალითად კახეთში სადღაც მიხო მიცის რომ მის მეზობელს გუშინ მოპარეს ძროხა, მოპარეს ღორი, მისი მეზობელი დააყაჩაღეს. ძალიან ბევრი ესეთი ფაქტი ხდება და ზუსტად ის ადამიანები თავის თავზე ხედავენ და თავის გარემოცვაზე ხედავენ იმას, რაც ხდება ქვეყანაში. ეხლა რაც შეეხება კრიმინალი, რა როგორ უნდა აღიკვეთოს კრიმინალი? რა თქმა უნდა, კრიმინალი უნდა აღიკვეთოს ისე, რომ არ იყოს შერჩევითი დასჯა. არ უნდა იყოს შერჩევითი დასჯა. აი ამ შერჩევითი დასჯის პირობებში უკვე პოლიცია არის დაჩაგრული. ღეს შერჩენია, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, პოლიცია არის დაჩაგრული. მე მიამაყება ქართული პოლიცია. მე მიამაყება ქართული პოლიცია, რომელსაც 90%-იანი რეიტინგი ჰქონდა წეღამ თქვი. მაგრამ მე მეცოდება ის პოლიცია, რომელიც დღეს დაიჭერს დამნაშავეს, ყაჩაღს დაიჭერს, მას გამოუჩნდება ვიღაცა პატრონი და სახში გაუშვებენ. ან
მას დაიჭერს, მას გამოუჩნდება ორი მაგალითად კონკრეტული, ორი მაგალითად კონკრეტული საადვოკატო ბიუროს წარმომადგენელი, მაგალითად ჩკადუასი და დინარაძეს საადვოკატო ბიუროს წარმომადგენელი, რომელიც აუცილებლად მოუგვარებს მას საპროცესო გარიგებას. აი ეს არის მთავარი, არ უნდა იყოს სერჩევითი და ჭირდება ქვეყანა აქ კიდე გავიმეორებ ერთ სიტყვას და ეს არის მნიშვნელოვანი. არ არის მარტო დანაშაული ქმედება სახელმწიფოს მხრიდან. ასევე დანაშაულია სახელმწიფოს მხრიდან უმოქმედობა. დიდი მადლობა. რისი თვალი მაგალითი? რისი თვალი მაგალითი ჰქონდა ჩვენ ბათუმში, სადაც ჩვენ ვიხეთ ფაქტი, რომელიც ალბათ წლების განმავლობაში კი არა არ უნახავს არავის. სამი პოლიციის მადლობა დიდი. გიორგი ბოტკოველი, ჯაბაჯიშკარიანთან გადავდივარ ასევე ორ წუთს. მაშინ ჯერ ბატონ გიორგისთან ესე წავალ ამ თანმიმდევრობით გიორგი მუსხელიშვილი. თქვენ როგორ ფიქრობთ ბატონ გიორგი, დღეს როგორ უნდა აღიკვეთოს აი ისეთი ტიპის დანაშაული, რაზე ჩვენ ვსაუბრობ და რა ვქნა, რითიც გავხსენი ეს გადაცემა, ეს თემა მე პირადად ძალიან მაწუხებს, 20 წლის სტუდენტი რომ საც დაემუქნე რომ მე შენ ნარკოტიკს ჩაგიდებ და გიჭერ მინიმუმ 6 წლით თუ არ აღიარებ. არა, ჩემთვის ეს ყველაფერი გასაგებია, მე დაახლოებით მახნის შვილები მყავს, უფროსიც მყავს, უფრო გაცილებით უფროსიც მყავს და მე ეს განცდა მქონდა ადრე, როცა მუდმივად ფაქტიურად იმ დღეში ვიყავით, რომ როდის რომელ შვილს დაიჭერდნენ არ ვიცოდი. როდის რომელი იქნებოდა ნაცემი არ ვიცოდი. როდის რომელი მისი მეგობარი იქნებოდა ნაცემი, მე ამდენად არ ვიცოდი და მაგრამ უბრალოდ მოხდა ისე რომ ვერ გამოიჭირეს ვერაფერში, იმიტომ რომ არისო ეგეთი. მოდი საკუთარზე ვიტყვი ისევ რა, რომ სხვას არ გადავწყდე და სხვაზე არ ვილაპარაკო. მაგრამ ამის სურვილი იყო, მაგრამ სამაგერს მამას იბარებდნენ სამ დღეში ერთხელ ფინანსო პოლიციაში და იქ ყურყუდებდა ორი დღე, სამი დღე გადაბმული, ასე. მუდმივ ამ რეჟიმში ვიყავით რა. ამიტომ გასაგები ეგ ძალიან ცუდია, ძალიან ცუდი ფაქტია ის, რომ 20 წლის ბავშვს, 20 წლის ბიჭს, ხო, ხელით ეხება პოლიციელი, ეგ კიდე გამოსაკვლევია, შესაბამისი ისა, გენერალური ინსპექცია მაგას გამოიკვლევს, ნახავს და შესაბამის ზომებს მიიღებს, რა თქმა უნდა, და ეგ არის აუცილებელი, ეგ ზომები მიიღოს, რომ მსგავსი არ გამოიოდეს, იმიტომ რომ პოლიცია გადაეწყო აბსოლუტურად სხვა სტანდარტზე. Su absolutat sva mușaobis regimi act. Vat absolut agzalulia is rats iqo adre nebadartuli ki ara kheldasmuli. Didi matloba batno Georgi. Georgi Muskhelishvili gadmodivar beso tseredian-tan gismet. Chekheba akhalgazdes minda mimarto, mes sakmaud 21 წლის შვილი მყავს და საკმაოდ ძლიერი კომპლექსი მაქვს უკვე საღამოობით დარეკვის და მოკითხვის სადარი. მე არ ვიქნები მართალი თუ არ ვაღიარებ იმას, რომ მე არ მქონია ამ 4 წლის განმავლობაში არანაირი განცდა იმისი, რომ ჩემი პოლიტიკური აქტივობის გამო ჩემ შვილს დააზარალებდნენ და არც არასოდეს არ მithkავს, მაგრამ რაც შეეხება კრიმინალთან დაკავშირებით, მაშინ როდესაც სახლში ყავს 21 და 14 წლის ბავშვი, მე დარწმუნებული ვარ თქვენი მშობლებიც ესე დღეში არიან, თუ ამას ახლა არ იტყვით, ეს თქვენი საქმე არის, მაგრამ მე მყავს ირგვლივ მშობლები, რომლებიც შვილებს აფრთხილებენ 7 საათი მერე 6 საათის მერე არ დააგვიანო ან თუ სადმე არის წასული ტელეფონზე ურეკავს. რა შეიძლება საუბარს იმაზე და პოლიტიკურ რა შეიძლება ეხლა უკვე პოლიტიკური წრეხიც გამიჩნდა, მას შემდეგ რაც ლაპარაკი არის ელისო კილაძის შვილზე, რომელიც სხვადასხვაშორის რომლის მოწმეებით სამი პოლიციელები არიან და უამრავი არასამთავრობო ორგანიზაცია იძახის, რომ ბასეს დარღვევები არის საქმეში და ელისო ვერ ახერხებს იმას ქვეყანაში ერთ-ერთი ყველაზე რეიტინგული ბეჭდვითი ორგანოს კორესპონდენტის რა ქვია მფლობელი და ჟურნალისტი ვერ ახერხებს იმას, რომ სამართალს მიაღწიოს ამ ქვეყანაში, როგორ შეიძლება რიგითმა მოქალაქემ ვილაპარაკოს იმას და რა შეიძლება პოლიციაზე როცა ვილაპარაკობ და როდესაც ჩვენ გვაძახებენ, რომ 9 წლის განმავლობაში ამ ადამიანებს ავიწყდებათ, რომ ის პატრული, რომელიც დღეს ქუჩაში დადის, ჩვენს დროს შექმნილი არის, როდესაც სტატისტიკაზე ვილაპარაკობთ, რომ ნარჩენებმა გამოიწვიეს და ნარჩენები არიან ჩარჩენილები, ვინმე მაიღოს და თქვას, მაშინ სტატისტიკას და რამდენი ნარჩენი არის და რამდენი მიიღეს პატრულში ამის მერე და უკანასკნელი ერთი თუ შეიძლება ჯემალას რაც შეეხება, რომელიც კახეთში ცხოვრობს, ყოველ დღე ტელევიზიით ყოველ დღე გადმოსცემენ, როგორ აყაჩაღებენ ამ ქვეყანაში ბანკებს და მათ შორის ერთ-ერთი ჯემალა ცხოვრობს იმაზე, რა ქვია, ნუცუბიძის პლატოზე, რომლის ქვეშაც ბანკი დააყაჩაღეს 12 ჯერ, თუ არ ვწდები. იმ ჯემალამ კარგი ბანკის აყაჩაღების პრობლემას კარგი ჯაბაჯიშკარიანთან გადავდივართ, ორი წუთი მაქვს დარჩენილი, ჯაბაჯიშკარიანთან გადავდივართ. დიდი მადლობა, ხალხი მაინც რო გავა ვერ მითხარი, რომ მადლობა კარგი ჯაბაჯიშკარიანი დაასრულეთ. ჯაბაგის ამდე ფაქსად გინდა ამოგეგმა შეიძლება ჩ
ჩემო მეგობრებო, მოგიწოდებთ. მოგიწოდებთ სამშვიდისკენ. დებატების კულტურა, მე მგონი ვიზდებით ნელ-ნელა და მადლობა რომ გაცალეთ ჩვენ თავსუფლი მადლობა სამ შემთხვევაში და იმედი მაქვს მოთმინება. ხალბატონ ინგას ხარჯზე თქვენს გეყოფათ მოთმინება რომ გვაცალოთ. Მე დავიწყებდი კიდევ იმით რითიც დავიწყე ეს გადაცემა ინგა. თავისუფლება არის გამოწვევა. Ამას ვინ როგორ გაიგებს, ეგ უკვე სხვა თემაა. Მე ვფიქრობ ოპოზიციასაც უნდა ქონდეს იმის კულტურა რაღაცა როგორც ბატონმა ნიკა ბძანა რაღაც საკითხებში რომელიც ქვეყანას და ჩვენ პოლიციელის მუნდირს და თემას საერთოდ რომელიც ქვეყნის საჭიროებას ჭირდება უნდა გაგვეერთიანოს ამ თემამ და არ უნდა შემოდიოდეს სულ ოპოზიცია ნაცმოძრაობა მყავს ამ შემთხვევაში მხედველობაში და არა სხვა ოპოზიცია როგორც დესტრუქციული ელემენტი და დესტრუქციული ძალა ქალაქ თბილისის საკრებულოში ვარ მე მოღვაწეობ ბატონ გოგლიკოსთან ერთად ამ შემთხვევაში ბატონი გოგლიკოა ბრძანდება იქაც სუეს ძალა შემჩნეული არის დესტრუქციულ ქმედებებში როდესაც ჩვენ ვაპარაკობთ ერის კეთილდღეობაზე ჩვენი ქალაქის კეთილდღეობაზე სუ გაისმის ყვირილი და სუ ერთი და იგივე დაწერილი დღის გეგმა აქვთ ამ ადამიანებსო სუ ჩაგვერჩონ არ გვალაპარაკონ საზოგადოებამდე სწორად არ მივიტანო ეგ არ არის ოპოზიციის ფუნქცია ოპოზიციის ჩვენც ვიყავით მაგრამ ჩვენ რომ ოპოზიციაში დღეს ყოფილიყავით და 20 წლის ახალგაზდას ყვირის პალიტრისთვის მიეც ან ნებისმიერი გაზეთისთვის ინტერვიუ რომ ის პოლიციამ გონის დაკარგვამდე სცემა მე მგონია რომ თქვენ გეკნებოდა ძალიან მძაფრი რეაქცია დღესაც გვაქვს ძალიან მძაფრი რეაქცია ჩვენ დაველოდებით საგამოძიებო არა არა ერთი წუთით ეს არის ცალკეული მე ერთი წუთი ახლა მე რომ დღეს ხელისუფლებაში ვარ და ის დრო რო ყოფილიყო მე მახსოვს იმ დროს მე იცი რას ვიტყოდი რომ ის ბავშვი არის ნაძირალა იტყუება მეთქი ან საერთოდ მიუჩქმალავდით ამ ყველაფერს დღეს არის გამჭვირვალე პროცესი ხალხო ეს არის ძალიან მარტივი დასანახი საზოგადოება ხედავს ნაცმოძრაობის მთელობას რომ რაღაცა პოლიტიკური ქულები დააგროვოს წინა საარჩევნო. ეს არის ფუჭი მთელობა ყველაფერი, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ჩამოიშლება ძალიან მალე. იგივე ბათუმის მონაკვეთს რო გვახსენებდნენ დარბაზი და ჩვენი ძვირფასი ოპონენტები. ყველანაირად ვთქვი, უბრალოდ კორექტულად. ჩვენ ნახეთ მიდგომა ჩვენი საყვარელი ქალაქის მიმართ ბათუმი, რომელიც ყველას გვიყვარს, მე მგონი. ჩვენ ნახეთ თქვენი პოლიტიკური პარტიის მოწოდებები ჩვენ ნახეთ თქვენი დაკავებული აქტივისტები რომელიც გამჭრიანდება 30 არ დაკითხეთ ის ხალხი კონკრეტული მოწოდებები შეიძლება შეიძლება ვიცი შეიძლება იყო და მართლა და თუ მოწოდებები და მართლის წელობა იყო ეხლა ვიცი ვიყავით იქ და ეს რატურა ძალიან კარგი შენგენაცვალე აგერ აღიარა ვიყავიო და თემა და ვიყავიო არა უნდა დავასრულოთ უკან შეიძლება თუ შეიძლება ჩვენ ვესმოდა გამჭრიანათ ისა ახლა 30 წამშოზე ვესმოდა ვიყავით რა შეგდებულად აკეთებ ხა თუ რას ნიშნავს შეგ კონკრეტულად შენ დროში ვიყვიმე კარგი უნდა დავა ნიკა მელიას მოწოდებები მთელი გამის განმავლობაში გამაგდი და სხვა მუხსადნახოთ კონკრეტულად აბა ამას იყვენი ამ ამის სხვადასხვა ქალაქებიდან სადნახები მელიას მოწოდებები კარგი აღარ გვინდა ამ ბათუმზე ლაპარაკო ხალბატონო დიდი მადლობა თქვენთვის მადლობა თქვენ მოწვევისთვის დიდი მადლობა საზოგადოებას როა გამძლეობა გვისმინოს აი ამ ძალიან საზღარ თემებზე საკინკლავ თუ საკამათოდ და ყველაფერი კარგად იქნება საზღარ თემაა დამიჯერეთ არა დავასრულეთ სამოქალაქო საზოგადოება ვანძღავს საკუთარ პოლიციას რომელიც დღეს რეალურად გას ხალხის სამსახურში ეს არის ძალიან სულიერი ვანძღავს მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა არ აქვს კრიმინალს პოლიციას და ქუჩის კრიმინალს ერთმანეთში არ უნდა ურევდეთ დიდი მადლობა თქვენ შეგიძლიათ მე დამეხმაროთ დარბაზი და ეხა მკუხარეთში მადლობა რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. სოფო იმედი არ გაგვინაცხენდა. კარგად ძანდებოდე. წარმატებას გისურვებთ. ერთს ვიტყვი, რომ ძალიან კარგი იქნება თუ ყურად იღებს ყველა სახელისუფლებო სტრუქტურა იმ მოწოდებას, რაც ეგან მოისმინე ჩვენ სოფო ხორგუანისგან, როდესაც მან თქვა, რომ მისი აზრით აქ უნდა მჯდარიყო შინაგან საქმე და სამინისტროს წარმომადგენელი. ძალიან კარგი იქნება თუ ქართული ოცნება, რაც შეიძლება მეტ ადამიანს გაუშვებს მედიასთან სალაპარაკოდ, იმიტომ რომ კითხვები, არა, შესაბამისი, რა თქმა უნდა, როცა კითხვები, მაგალითად, გაიზარდა თუ არა კრიმინალი, ამ კითხვაზე აუცილებლად საჭირო იყო პოლიციის პასუხი, სამწუხაროდ დღეს არ ყვავდნენ ისინი. ინტერაქტივს უკვე რეკლამის შემდეგ შევაჯამებ, მე კი დაგემშვიდობები, წარმატებები, მადლობა.
მადლობა რომ გიყურეთ ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით უკვე სამშაბათს მთავარი პოლიტიკური თემითა და სტუმრებით გადაცემის დასაწყისში დასმობა მთავარმა კითხვამ კი მოიმატა თუ არა კრიმინალმა ქვეყანაში ჩვენი მაყურებლის პასუხები ასე გადაანაწილა 69%-ის აზრით კრიმინალი არის მომატებული 30% დაახლოებით 31% უფრო სწორედ ფიქრობს რომ არა მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად კარგად ბრძანდებოდეთ Ce-am făcut? Romanism obișnuit! Movita, să-ți facă!